დავარცხნილ დარბაზებში მგონია რომ ნაკლები ჩემპიონები იზრდებიან რა. მეც დამაჯერა. დადესანიასაც დააჯერა. ილიას ვერ დააჯერა. ეს რო გამოსულიყო კონორი და ეთქვა რომ მოდი აი ხელს ჩამოგართვე მაგარი ბიჭი ხარ და მოდი ვიჩხუბოთ. დარწმუნებული ვარ რომ 90% ვინც ბაქბრძოლს უყურა არ უყურებდა. და იმას ვიაზრებ რომ ვერ ვიყვირებ. და აი ეს ემოციის იმან, კარჩი, აი როგორ ტიროდი, იცი თითქოს ბავშვს კამფეტი წაართვეს. UFC ყოველთვის ღირებულობს იმას, რაც UFC-ს უნდა ხოლმე და მოგესალმებით, ეს არის კლუბი ნომერი 4. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება კლუბში. ძალიან მნიშვნელოვანი გამორჩეული ეპიზოდია ჩვენთვის, რადგან პირველად გვყავს სტუმარი, გიორგი ვარდოსანიძეა ჩვენთან. სალამი, ჩემო ოქროებო, სალამი. ძალიან დიდი მადლობა გიორგი დაგვითმეთ რომ და ძალიან აი წეგამი გავიხსენეთ გიორგი კალატოზის პოდკასტი. ო, ბაზარია. და ნამდვილად ისეთი პოდკასტი იყო რა, ბევრი რამე წამოიწყო. შეიძლება პირველი თუ არა მეორე მესამე იყო, მაგრამ მე მგონი დაჟე პირველიც იყო რა. თუ ეგ კლასიკურ ვიზუალს ავიღებთ პოდკასტის ეგ იყო, ასე რომ მეც ეგ მახსენდება. და სწორედ მახსოვს რომ მაშინ მე პროდიუსერი ვიყავი და მახსოვს რომ უკვე შენი ინტერესი ამ სპორტის მიმართ, MMA სპორტის მიმართ უკვე არსებობდა და ძალიან გადასარევად იმაზე მეტი ვიცი ხარ. იმის ერთ კლაჩუბი ვნახე კიდე პლუს. ზურა როგორ გძნობ თავს, როგორ ხარ შენ? მე როგორც წინა ეპიზოდზე ვთქვი, რაც უფრო ახლოვდება 19 იანვარი, მით უფრო ხელავ კი ბატონო, რაც არის ვერ გავიქცევით. მაგ უკმას მიუახლოვდებით. უბრალოდ ცოტა რა ესეთი, ცოტა ხელოვნურად გამოგდის, მაგრამ ცოტა გავწელოთ. მაგრამ ჩვენ მაყურებელს შენ ისე რომ ანუ MMA-ის საიდან დაიწყე, როგორ დაიწყე, ესეთ შეკითხვები დავიწყებთ, რომ მე უფრო ნათელი აღმოჩნდეს თუ როგორი გულშემატკივარი ხარ ამ ყველაფრის და თავისთავად ახლა ქართველებზე არ კითხავ არაფერს რა და აი ვინც მოგაწონა ტირე შეგაყვარა ეს სპორტი, ვინ იყო ეგეთი ათლეტი? აი გამოიცნობ მარტივად რა. მეც კომანდიდან ვარ ხო 2016-ში რო შემოვერთ და ხო იცი აი ბავშვობაში რაღაც ფიოდორს უყურებ, აი ვიღაც პროკოპს უყურებ, ვიღაცებს უყურებ რა, ესე რამპეიჯი ხო თუ ვიღაც შეგარი. აი ესე რო იცი სპორტი MMA, მაგრამ UFC არ იცი რა, ბელატორიც, ანუ უბრალოდ ნანახი მქონდა რაღაცა, მაგრამ ვერ აღვქავდი რა იყო რა. და კონორ მაგრეგორი ვისთან იყო არ მახსოვს, ვერ მოგატყუებ, მაგრამ ჩემმა ძმაკაცებმა რაღაცა შემომიწოვეს ბირჟაზე, სახში, ყურძნებით, ჩიფსებით და სტრანით, კიშკებით ერთმანეთთან ვაფერ შუაში არა ვიჯექით და მაყურებინეს ბრძოლა ლაივში და აი ემოწამლაც არის. ნუ ბოქსი დღემდე ისაა რა, გამორჩეულად მიყვარს, მაგრამ მაშინ დაემატა მეორე სპორტი, რასაც აქტიურად შევხედავდი მეტნაკლებად და კონორას დამსახურებით. დღემდე მაგრად მიყვარს, მივხედავ თავისი არასწორი ცხოვრების ბევრი ასპექტისა, მაინც მაგრამ მევასებებ მაგ მოვლენებს. მე აი შენი აზრი მაინტერესებს და მეც ერთ კომენტარს გავაკეთებ მაგაზე. იქნებ ეგრე უნდოდა რა, წაუტყაფუნა ვიღაცა და წამოწვა არ ვიცი. ბოლო არ ვიცი, ეხა რაღაცა კიდე ახალში ხო გაეხვა, ბოლო გავმა სასამართლოები რო წააგო რა. უკვე აღარ ვადევნებ სიმართლე რო გითხრა, რატომღაც ეგთვის მაგრამ როგორც კი სპორტსეთი შებიან ხოლმე დიდად მე აღარ ვადევნებ რა. მაგრამ ხო რა, ალბათ დიდი თამაშის ნაწილია და მისი ხედვის ნაწილი არის რა. მარტივია ზოგადად აქედან ილაპარაკო რა, ნებისმიერ მესამე პირზე იმის ცხოვრება ესე განსაჯო, მაგრამ იმის ტყავში აი ჩვენ რას ვიზავდით? ძალიან რთულია შევაზრეთ ექსპორტი. ხო, დავარცხნილ დარბაზებში მგონია რომ ნაკლები ჩემპიონები იზრდებიან რა. ხო, უფრო ასე მგონია რა. საინტერესოა, მან კარგად ჩანს მე აი კონორის შემთხვევაშიც. ადამიანი რომელიც რაღაცა ხელოსნობით დაიწყო და MMA-ის სანტექნიკაზე მუშაობდა და მე პარალელურად დარბაზში დადიოდა და მე ვიღებთ რამდენიმე, რა თქვა, დეკადის შემდეგ კრივში, სადაც რაღაცა ფეხბურთელი გარკვეულ მილიონები დააგროვა, ლამბორჯინის იახტა იყიდა, სპორტული ინტერესი აღარ დარჩა და ამის ფონზე ჩვენ მეტაკაკის გვაქვს თქვა, რომ ამის ფონზე რომ ხაბიბთან დაბრუნდა, ეგეც დასაფასებელი იყო, იმიტომ რომ ხაბიბი საერთოდ
მშიერი სხვარი და კავკასიელი მშიერი და დისციპლინირებული კიდე საერთოდ სხვა. თუმცა ნებისმიერი მისი დაბრუნება შეიძლება ეგრე აღიქვა რა. იმის მე რაც ორი კამარი აწია მერე შვენიერი ბრძოლა ჩაატარა, რაც არ უნდა ეხატოს ტრაკივა თამაშოთ მეივეზერთან 10 რაუნდი და ქულები იმაზე მეტი ვიდრე ბევრმა პროფმა ვერ შეძლო იგივე ზონაში ვარსკვლავმა ვაფშე რო დაბრუნდა ზოგადად გინდა ხაბიბთან გინდა მერე იმ ჯიგარ დაიმონთან და ასე შემდეგ ანუ ვაფშე რო ბრუნდებოდა დღეს უყურებდი Netflix-ზე გამოვიდა 4 სერია Notorious მანამდე იყო დიაზის ისტორიაზე მთავრდებოდა პირველი დოკუმენტური შვარცნეგერიც რო იჭდება რაღაცები და ეხა დაიდო ეხლა ხანს 4 სერია არის რა და მთავრდება ზუსტად იქ ბოლო მარცხი და აი საინტერესო დოკუმენტურია რა ვისაც არ გაქვთ ნახე Netflix-ზე ნახეთ ცოტა სხვა პრიზმიდან განახებს მაგტიპს რა ერთია რომ ზედაპირს უყურებთ ჩვენ რაღაც ჰაილაითებს ცხოვრებისეულ ჰაილაითებს და მე ამ ტიპის განცდებს განახებენ რა რაც არ უნდა ვილაპარაკოთ ტიპი არის სულით მეომარი რომელიც პროსტა ეგრე ცხოვრობს რა ძალიანაც აი ეს რაღაცა გენიალური სპიჩი აქვს გახსოვს მასე პრეს კონფერენციაზე რო ახსენებენ რა ვან გოგივითო გავრეკეო რა აი ეგ ტიპი არის ჩემთვის აი ეგ ციტატები რა მეტი არაფერი ტიპმა დაიწყო იმიტომ რომ აბულინგებდნენ გამოუვიდა და მე ოცნება ქონდა რომ პროსტა აი რაღაცა დედას ყოველდღე ახალი მანქანა თუ ცოლოს ყოლოდა შვილიშვილებსაც კი ფული ქონდა და აისრულა რა აბსოლუტური უფლება აქვს იგულაოს მაგრამ აი მარაზმებში რო გადადის მაგრამ ნერვები მეშლა აი თავისთავად რა ადამიანია ცოდვილია და ნუ მე განავამართლებ უბრალოდ რა ვიცი აი ეგეთი გიჟური ცხოვრება სად წაგიღებს და როგორ წამოგიდგენს კინოში თუ გააგრძელებს მე მაგრად გამისწორდება აუ აი თავის ხო იქ მე თავის თავს თამაშობს პროსტა რაღაცა გაკნოსილი კონორ მაგრეგორის ვერსია არის, მაგრამ ზოგადად ანუ ტიპს აქვს პოტენციალი, როგორც აი ბევრს აქვს, რა გაირიჩის ქონდა ეგეთი პონტი, რომ თავის დროს ვიღაცები დააკავა, ანუ აბსოლუტურად აქვს ეს პოტენციალი, რომ ძალიან დიდი სტარი გახდეს, მაგრამ ანუ აი ისე ვისიამოვნე, ასე რომ მე თუ მიყურებ ძმაო ჩემ კონო კინოს მიაწექი რა. ძალიან მნიშვნელოვანი ორი რაღაც არის მან ხაზგასასმელი და პირველ გაუსმოდი ხაზრას, რომ ძალიან ბევრი მებრძოლი ვიცით, რომელიც ძალიან ნაგლად არიდებენ თავს კონკრეტულ ტიპებთან, აი ეხა პერეირა ანკალავის არ ეჩხუბება რა, აი კუთ 2 წელია უნდა შეგვდეს, აი არ ჩხუბობს. იქ ვიღაცას უნდა რომ მოიცა აქამდე მოდი ჯერ გახურების ჩხუბს ვიჩხუბებ და მე კონორ მაგრეგორს რაც გინდა ის დააბრალე, მაგრამ არიდება ეგ არ ვარდება, როგორ შეიძლება რომ ნეიდიასთან ჩხუბი წააგო 155 პაუნდის 66 კილოში ჩემპიონმა ჯერ დათანხმდეს 77 კილოს აი ხო დებილობა ყველაფერს ვაშკაცობას ხო ანუ ეისაიდი რო შენ ხარ ვაშკაცობას ყველაფერს თავი გაანებე ან სისულელე ამაგას რო აკეთებ და ხო რომ წააგე და ეხა იმას ფული აშოვნინე და ის ასე ვთქვათ დათრეული ყავს ეხა მეორე ჩხუბი უფრო მეტი ფული და ჯინაზე კიდე იმ წონაშიო იმის მაგივრად რომ დაიკლოს შეამსუბუქო ანუ ესეთ რამეს ვერ მოისმენთ ეგეთ რაღაცები არ ხდება ეგეთ რაღაცები ეგეთ ფრაზები ევასება ხვდები რომ ისტორიაში დარჩება აი ეგეთი პარადოქსებით რა ეგეთი გადაწყვეტილებები და დარჩა მოუგო სადაც წააგო ხო აი ეგ აქ რა სხვა რაღაცა რაციონალურად მოაზროვნე კარგი მებრძოლით მაგნაბიც არ გადადგავდა ეს მარტო იმითო დგავს რომ სხვა არ გადადგავდა რა დიდები ძალიან ხო ჩხუბის შემდეგ პრეს კონფერენციაზე რო თქვა რომ ან მოიგებ ან ისწავლიო და ვისკი გამოიტანა და ყველას ეგონა ეს შუსტებით რო გაიჩინა ყველას ეგონა რომ ეს ნამტირალები გამოვიდო და აი სამხელა მეივეზერზე უკეთეს ხასიათზე იყო მაგ რატო არ იქნებოდა ანუ აი ყველა ბწიჩკა ჩაწერა რაც უნდოდა აბსოლუტურად კარგად ხეს ამ საჯმას კარგად გააჩერა იქ კარგად გაუჩერა რა ანუ სხვა რამე თორემ მაგრამ უშნოდ დამთავრდებოდა ხო არ გააჩერა ფლოიდი ეგ ტიპი არის საერთოდ რომ იცის დანოკაუტებულ მებრძოლს როგორ აკლდება ფასი და ის იქ შეიძლება მეორეჯერ არის ჩხუბეს მაგრამ იმ მომენტში ხო ფიქრობდა რომ იქნებ
ის ხო იცი ის მანიაკია ბიზნესმენია ხა ის დიდი შანსია რომ სუდად არ გათიშა ძალით იმიტომ რომ რემატჩის პერსპექტივებს უყურებდა და ეხლა რა ეჩინა რომ გაერზა აი თვალებს რო აატრიალებს და ფეხის თითებს აი ესე იზავს ეგრე გაეთიშა კონორი თუ დაეტოვებინა რაღაც ინტრიგა და მე რო ისე გუში შემოსული ხო აბა რა ადამიანს მანი ეგ მანი როდის შეაქვს დელახოიას მე ხო ეგ იყო ბოლო ჩუბი როცა იყო B-side, როცა პირობებს არ განახობდა ანუ და აი გადავიდა ის კლასიკური არ ვიცი ეგეთი ჩუბი ძალიან ერთი სიამოვნება იყო ბაზარია სასწაული რაღაც იყო შეიძლება დრამაც იყო სერიოზული დრამები იყო ბრძოლის პროცესში სასწაული ბილდაპი პირველი ჩუბი იყო ერთ-ერთი პირველი ჩუბი იყო სადაც დაიწყო სპორტული დოკუმენტალისტიკა აი ეს ოლექსესელი და ჩუბამდე ფლოიდის იდეა იყო ეგ შოუ 타임თან მივიდა რომ მოდი ოლექსესი მაგით ქვია რომ მოდი გავაქროთ კულისები შემოიჭერეთ კამერებით და მოდი გადავიღოთ ორი მებრძოლი როგორ ემზადებას ნუ მანამდე სულ იყო ეხა ეს პრობოები კეთდებოდა ყოველთვის მაგრამ ამ ფორმით რომ რეალიტი შოუ იყო რა ხო ორი რეალიტი შოუ ჩუბამდე წარმოგიდგენთ 4 ნაწილი სადაც ხედავ ან მაგ 4 გადაცემას რომ ნახავდა ჩუბის ყურება აღარ გინდა ანუ გიჟი ხარ აუცილებლად გინდა რა კულმინაცია და მაგამდე მაგრა გასასწაული ფორმატია რის შექმნაში ძალიან დიდი როლი აქვს რა მიძღვნილი და შეტანილი ერთი სიტყვით ეხლა რამდენი წლისა 46 ხო თუ რა ვიდი უკვე კუნებს 50 უკვე 50 და სპარინგებს რეებს აკეთებს მაინც ბიჭო შვილი ფლოიდის შვილი ნახეთ არა შვილი ფლოიდ მამა მისოვიჩია მამა მისოვია ბაბუა მისოვიჩია მართლა პატარა ბაბუა აი და პაპ და რაღაცები შევა და ესეც გიჟდება ეხა მაგრად უხარია რა თავის შვილის ზოეგრე ხელს და ბაბუა ლოგან პოლი ეჭვებოდა თავისზე ორჯერ პატარა ორჯერ ბებერ ბაბუას და ეხოწებოდა რომ არ გამთიშო ანუ ბაზარია აი ლოგან პოლს რო გაარტყა ის მომენტი თუ გახსოვთ თვალები რო ესე ვიტავით და ეხო სასაცილო მომენტია როგორია რომ ერთი გაუტარა რა ლოგანს და პროფეტკდება და ფეხსაც რო ურტყავს ბოლოს უკვე ყო თავს რო ურტყავს თუ რა აი ესე რო შეხო საშინელებს რო შევა და ეგ არის საჭიროა დაცინის მაგას მაგრა იმის ესე რო ეგრა საშიში კაცია ლოგან პოლის ყველა პრომოში არის ეგ მომენტი ანუ გადაცემას აკეთებს TikTok-ზე თუ რაღაც ეგ მომენტი აქვს რომ Floyd Mayweather-ს ოლეგენს შოუს ელემენტებით კარგად რომ მიუყვეთ ეხა აი კარგად აი თითქოს ერთგვარი რაღაცა ბიბლია დაუწერა შოუს ელემენტებით საბრძოლო სამყაროს კონორმა და მე აი ამ რაღაც იმეორებენ აი ეხლა რომ გადავიდეთ ცოტა ქართულ თემასაც აი ილიასაც ხო დაახლოებით ეს პერსპექტივა აქვს რომ აი შოუმენი რომელიც ცოტა ბევრი მსგავსება და დაწყებული ტატუებიდან დაწყებული ხო ბაზარია უბრალოდ ilya იმისგან განსხვავდება კონორისგან რომ ilya უფრო ამ მონაცემებით უფრო კონკურენტუნ არიან UFC-ში არის და უფრო ბევრი რამ აქვს დასამტკიცებელი ვიდრე კონორს დაჭირდებოდა მაშინ რომ დაემტკიცებოდა სხვა ეპოქებია კი მენდესი რო იყო მე ანუ კიდე ერთხელ ვამბობ რა დღევანდელი კონკურენცია და მაშინდელი კონკურენცია სერიოზულადაც შედასადარებელი არ არის დღეს აი მკვლელები ელოები რო შეუშვა იმას მენდესებთან და არ ვიცი ვისე ჩხუბებოდა მაშინ კონორ მაგრეგორი ბრანდიჯებთან და არ ვიცი ხო ასე მართლა ძალიან განვითარდა მიუხედავად იმისა რომ თითქოს დიდი დრო არ გავიდა მაგრამ ექსპორტიც არ არის ასაკოვანი ხდები ხო ექსპორტისთვის დიდი დრო არის რა ისე დაიხვეწა ისე მოიმატა ტემპმა და კლასმა რაც თავარია რომ ხო აი პრაიმში რო აიღო კონორა მგონია რომ მაინც დაბალ ლეველზეა ილიასთან აი მეორე რაღაცის თქვა მინდოდა რა კონორის ერთ-ერთი აი რაც მართლა რომ დასანანი არის რომ უნიჭიერესია რა კრივში არის ნუ აი უნიჭიერესი ტიპი ის ეგზნობს დისტანციას ისეთი ფეთქებადობა ტაიმინგი ყველაფერი ეგ როგორ ეგ რო თავის დროზე შესულიყო კრივზე ეს მეივეზერები და დელაჰოები ყველა 4-5 წლიდან ჯიმში არის არ არსებობს დიდი მოკრივე აი ძალიან ცოტა გამონაკლისებს აი ვაილდერი იყო რო თექს ანუ რაღაცა შვილის ლეით აი
ზედა თინეიჯერულ ასაკში არსებობს რაღაცები, მაგრამ აი უდიდესები არ არიან. აი ლომაჩენკოები და ტაისონები და ყველა ვინც არის, ყველა არის დაბადებულ გაზრდილი ჯიმში და ეხლა ეს ფეხბურთს თამაშობდა, კრივის ხელთათმანი გაიკეთა რაღაცა თინეიჯერობის შუაში 16-15 თუ რაღაცა. ეგ უკვე წარმოუდგენელი ხა სერიოზულად 15 წლის ასაკში რომ მიდიხარ და მე მინდა გავხდე კრივის სოფლის ჩემპიონი, დაგწინებენ ჯიმში რომ შეხვიდე და აი 15 წლის ვარ და ან რაღაცა ფრიკი უნდა იყო, რაღაც უნდა იტარო, რაღაცა უნდა გჭირდეს, მეტი არაფერი არ ვქვია მაგას. და ამას რომ დავშობიდან ეგ აი მე უფრო ნანოფ იმას რომ კონორ მაკგრეგორი მოკრიე არის რა, იმიტომ რომ სასწაული ნიჭი ქონდა, სხვა ხელები ძალიან განიერი მხრები, სტრანი ტიპი არის რა. რიჩი nis asua თითოს ხეული აძლევდა საშუალებას რომ ეხლა წარმოიდგინე რა ის ხო გახსოვს 66 კილოიანი კონორი და 77 ან რო შეხედა ხა ეგ ვერ იცნობ სხვადასხვა წონების რო არის რა აი წარმოიდგინე მან რა მჭირდა იცი აი აბსოლუტურად გეთანხმები მაგ თემაში პროსტა პორიესთან ჩხუბი რო იყო მან მივხვდი რომ ანუ რაოდენ და ბერტყილიც არ უნდა კონდეს ნიჭი ზემოდან Короче, შრომა, რო ამოვარდები. ანუ всё რა. შიმშილი და შრომა რა. ანუ აი უყურებდი, რომ ისე უმაღლესი კლასის რაღაცა ბოქსით იყო, მაგრამ პორიემ რაც უქნა, ანუ აი გული მეტკინა პროსტა რა. თან რო გაქნანახი პირველი ბრძოლა ხო ხდები, ანუ პროსტა ბავშვივით გავახარ. აი პორიე ძალიან მიყვარს მე და პორიეს რაც ახასიათებს არის, რომ დოგ ფაიტში შემოვა, აი დადიდგება და გეჩახება და აუპი. ეგ რო ერთ-ერთი პირველი ჩხუბი ლეკიკით კაფკიკით მოგებული ჩხუბი მოუტეხა. ეგეთი მაგის ძალიან მაგარი მწვრთნელი ამერიკან ტოპ ტიმში ვარჯიშობს პორიე როგორც მასვიდალი რომ ამანდა ნუნესი უდიდესი გუნდი არის რა რეალ მადრიდია MMA-ის ამერიკან ტოპ ტიმი და ბრაუნი არის მაიკ ბრაუნი არის მათი მთავარი მწვრთნელი და გეგმა ქონდა ეგეთი რომ კონორის ესე კარატის ცოტა განიერი დგომი აქვს საცია და წინა რა აი რო უყურებდი მე მივხვდი მესამე წუთზე რომ ებიჭო შეცვალე სტოიკა რა ანუ მე მივხვდი მე თბილისში გიყურებ სტოიკა შეცვალე და შენ როდესაც ესეთი IQ გაქვს უცბად გიმძიმდება ალბათ ხო რატო ვერ მიხვდა რომ რაღაცა სტოიკაზეა პრობლემა და განგრევს ქვემოდან ერთ ფეხზე კოჭლობა ურჩევნია რომ ორივე მაგრად ტკიოდეს შეიძლება ეგეც იფიქრა მეორე ის არის რომ ეგ აკუნებ დაჭერაზე ფიქრობ პატარა ეს ჩვენ ახლა საუბრობ წვივის უკანა კუნთზე არის პატარა ფეხი ესეთი კუნთი ნუ რობერტო კარლოს დიდი აქ კუნთი მაგრამ ყველა ნორმალურ ადამიანს პატარა აქვს და ზიან აი როცა თქვა შეგვიძლია თქვა როცა მუხლის ზემოთ ხდება დიდი კუნთი გვაქვს იქ და იწოვს ანუ წასასვლელი აქვს სადღაც იმ იმპექტს რაც შეხედულობდა ეს რო პატარაა ვერსად ვერ მიდის და კვდება უბრალოდ რა დგავ საშინელ ტკივილს და მე გემართება ის ფეხის გადატრიალება არ გაქვს რა და ეგ იყო ერთ-ერთი მე მახსოვს მე მერაბი იყო ჩამოსული რომ აი და მაგაზე საუბრობდით რომ კი კაფკიკები არსებობდა და ხმარობდნენ მაგრამ ეგ იყო რომ აი მაღალ დონეზე პირველად რომ ვიღაცა მეგრე გამოიყენა ეს იყო პირველი თორე პირველი რაუნდი კონორმა მოუგო აი როგორ აჯობა ისიც კრივში სუმოუწევს ბოლომდე მაგის იმედი ქონდა რა ერთი დაჭერის რა კონტრზე დაჭერი ან რაღაცა სუმაგაზია გახსოვს ძალიან slow motion კადრი არის გადაღებული მე ვერ ვიცი რომ ეს ამ თავს გადაუწყებს და მე რაღაც აი ნაგახადოვაჭკას უკეთებს რაღაც სასწაულს მე ამოდის რაღაც მოხუკო აფერქოთი ძალამაზი ბაზარი პოეზია ძალიან პორიეს სახეზე ეთყობა საერთოდ ვერ ხდება რა ფეხით მოუგო რა და ამ დოკუმენტურში არის ახლა წინაზე რო უყვებოდი რა 4 სერია დაიდო რო უყურებ ანუ მან უფრო ხდები რა დონის არანორმალურია ფეხი სადაც გადატყდა მან დაჩვენებენ რომ ბრძოლამდე თუ სწორად მახსოვს რა რაღაცა 10 თუ 12 დღით ადრე ვარჯიშის დროს ებზარება ეგ ძვალი მიყავთ ყველაზე მაგარ ექიმთან რომელიც ეუბნება რომ კაროჩეო ნუ
სისულელეს აკეთებო რა და ტიპი მაინც რო აგრძელებს ანუ აბსოლუტურად ხვდები რომ იცოდა რა ხო ეგ ხო არ არის რომ აი ვაიმე აბა ეხლა ქირასითი გადავიხდი და რაღაცებს აი ხო არის რომ არიან რა ეგეთი ისტორიები იმენა დაინვალით და всё რა აი ამ სპორტს ახლა ყველაზე მძიმე ეგ აქვს რომ ჯამთელობის ცვეთა არის ძალიან მაღალი დონით იმიტომ რომ აი გიდაყვი რომ მოგხვდება ახლა და ძალიან ბოქსი მაგპონჩი ბოქსზე საშიში მაინც არც ყველაზე სიკვდილიანი ყველაზე იმიტომ რომ რაოდენობა არის ბოქსი უფრო მეტი და სულ მიდის ხო დაგითვლია აქ არავინ არ დაგითვლის რა წარმოიდგინე შეიძლება რაღაცა ყოველ რაუნდში 1-9 ჯერ ტვინი შერყევა მიიღო და მე-9 წამს დაიძახო და მაინც გაჩვენდა დარტყმას გადააკეთე თავდება ჩხუბი ეს უფრო ჰუმანური სპორტია მტკივნეულსაც აქვს უპირატესობა რომ სანამ დაზიანებაზე გადავა მტკივნეული იქამდე უკვე თავს ან დაარტყამ საჯი გააჩერებს რა ამ საჯი გააჩერებს просто ვიზუალურად უფრო ბრუტალური სპორტია მაგრამ ჩისტა აი საშიშროების პონჩი არ შევადარებ ბოქსი თან მithumetes MMA-ის კრივისგან განსხვავებით არ აქვს ახლა MMA-ში არ მინახავს ტიპები 300 ბრძოლას რო ატარებდნენ აი კრივში ხშირი არის რომ აი ყოველთვის ვის აქვს შუგარი ლეონარდს არა ბეიუმაში MMA-ში მოიმე და ჩუნ კონკრეტულად UFC რო ავიღო სერონეს აქ ძალიან ბევრი ჭუბი ხო არ ვიცი თუ რეკორდსმენია მაგრამ მაინც აგრიცხვერ სადღაც 30-თან თამაშობს ხო პლუს მინუს არა მე არ სერონის რა ნახე რეკორდი 21-50-ზე მეტი ჭუბი ექნება რა UFC-ში შეტარებული კი ჯიმ მილერს აქვს 45 ჭუბი აქვს მაგალითად და სერონი 38 არლოვსკი არის 42 ოჰო აი არლოვსკი ის ბელარუსი არა ბოქსთან მაინც ასაცილო ციფრებია ხო ნუ ბოქსი თან ეს ახლა ძალიან ისეთი არლოვსკი იყო 2001 წელს YouTube-ზე ვნახე მაპატიეთ რომ სტრანი გადახოვეს ვაკეთე просто რაღაცა მომიტივდი და 30-იანებია მე მგონია დიდ დეპრესიამდე ხდება ექსპერიმენტი ბოქსისთვის რო ჩატარდა 105 რაუნდი იცით 105 რაუნდი просто ანუ რას ნიშნავს ანუ და ტიპები დგან რომ მორჩა ორი აი რა გითხრა საცერში გატარებული ადამიანი მაგრამ დგას დვალიშვილი იქნებოდა ერთ-ერთი არ არის გამორიცხული ხო აი მაგ ხოდით ანუ просто ვერაფრით ვერ მივხვდი გადარჩნენ აღარ ჩავეძიე შეიძლება მოკვდნენ მეორე დღესვე მაგრამ 105 რაუნდის დათვლა არ გინდა ბიჭო ყურება მე ვერ უყურებ შობელი არ შეგხედავს ბაგდენი ხანი სკანდინავიური წამების მეთოდი როა წყლის ქვევს რო წვეთი რო გერტყავს ხო ნელა რო ხრიტავს ახლა 105 რაუნდი თან რაღაც ცნობილი ფაქტია ძალიან რა და ისეთი სერიოზული ბრძოლა იყო ორ სერიოზულ მოკრივეს შორის რა დღეს ეგ ტიპები რო გადმოიყვანო ხვდები ამათ რას უზავენ ალბათ ხო და თან და ვის ამათ მე მგონია რომ ის ეპოქა სხვა კაცი ჭამიების ეპოქა აი ზუსტად მაგ მივდიო the greatest generation ხვდები ყველაფერში ეგ გადახვევები და რომ არსებობს აი მაგალითად ფეხბურთი რო აიყო და 30-იანების პირველ სოფლიოს ჩემპიონატი რო გაჩვენო დღეს არსებობს გუნდები უკრაინაში რომელიც იმ სოფლიოს ჩემპიონატს მოიგებდა რა სპორტი მაგასაც მიზეზებია ხო იმას კალოშებით თამაშობდა შენ Nike-ის 2 გრამიანი ბუცები და გაკრეჭილი AI-ით გაკრეჭილი გაზონი და ბურთი რომელიც ისეთი მგვალია რომ ცოტა ზედმეტად მგვალია და ხუნავენ ძალით რომ ეგეთი მგვალი არის ხო თუ რაღაც და ნუ სიგიჟეა და იქ აღდგენა იქ მარადონა რო დარბოდა პულს ესე უსინჯავდნენ მარადონას დროს და ეხლა კიდე გიკეთია რაღაც და გეუბნებიან რომ შენ ცოლი განერვიულებს ცოტა სახში მოიკითხე ანუ ყველაფერი იციან ეს არ ვითარებს მაგრამ ფაქტი არის ის რომ დღევანდელი ფეხბურთელები კალათბურთელები სათამაშო სპორტის უდიდესი სანახაობრივი ეს სპორტული აი მიმართულებები რო აიყო ჩოგბურთელის მოუგებს დღევანდელი 50 ჩოგანი მაშინდელ პირველს და ყველა ეს რო გადავიდეთ დღეს უკეთესია შეიძლება სათამაშო სპორტი ხო სათამაშო სპორტებში და აი ორთაბრძოლებში ეგრე არ არის რა მე მგონია პირიქით მიდის ხო ათვლა რა ანუ რაც უფრო უკან მიდიხარ უფრო კაცი ჭამიებში გადადის 15 რაუნდს ჩხუბობდნენ ჯერ მაგით უნდა დავიწყოთ რომ საჩემპიონო ჩხუბი იყო 15 რაუნდი ხა ალი და ფრეიზერის ჩხუბს რო უყურებ მე მქონია მომენტი რომ გავთიშე რომ ანუ ვეღარ უყურებდი რომ გაჩერდი შენ კიდე მაინც ოქროს ხანას იღებ მე მაინც ჰუმანური ბოქსი იყო კიდე 1-40 წლით უკანაც ხდებოდა რა მაგრამ რა შევა
მომჩნია იცი ერთადერთი პროგრესი სად არის იმიტომ რომ ის იყო ძალიან შეტევითი კრივი და ძალიან შეტევითი ორთაბრძოლები იყო დაცვაზე თითქმის არ ფიქრობდნენ აი როკის ფილმში რომ ერთხელ აცილე ხო შეიძლება ბაზარი არა ხო თავჩაციოს ხო არა იმან დათხოვს რატო არ თქვა ეგ იყო რომ დაცვა არ იყო განვითარებული რა იმიტომ რომ ეს ფილადელფიური ფარი და ზოგადად ეს კულტურა ხო ცოტა მერე შემოვიდა რა მაშინ იყო აბა მოდი დამარტყი ეხლა მე დაკარტყავ აბა როგორც უფრო ეთკინა ანუ ეგრეთ ვინ გაკაჩავს ხო ბაზარი არა ეხლა უკვე დაცვის ისეთი ტექნიკები არსებობს და ნუ ამ ყოველთვის დედაენის იაკობ გოგებაშვილზე და ყველაფერზე ფლოიდ მეივეზერზე ვისაუბრეთ უკვე რომ ნუ უფრო განვითარდა დაცვა მაგრამ შეტევითი კრივი და რას ქვია ზიანის მიყენება ნუ ისინი და ამტანობა ეგ პახოდ ხო გამოიმუშავებს რომ ამტანი უნდა იყო რა რობერტო დურანზე რო ყვება ტაისონი რომ ორ დარტყმას ურტყავდა და ერთის ხმა ისმოდა აბა ბიჭო ეს მაგალითად წარმოიდგინე კაცი როგორ ურტყავდა ბიჭო რომ და ხო ეს ხმა ხო ის მე სროშობია მაგაზე კი არ გემარიაჟებიან ანუ ის ორგანიზმის ფეთქებადობის სჭირდება რომ ჰაერი გამოვიდეს და თელბე ძალით კი გოს კი არ ეპრანჭება ტივიზე ურტყავდა ორს რომ ერთის ხმა ისმოდა და ამას 10 მილიონებული ტაისონი ამბობს მე კიდე შეიძლება ვერ გავიგო რომ აი რას ნიშნავს ეხლა ტაისონს რომ არის ის როგორ ტაისონიც ეგრე ურტყავდა არა და სინამდვილეში და მაგიტომაც აბა ეხლა 21 წლის მაის ტაისონის ჩხუბებს რო უყურებ და ლიგალური რამე არის აი მაგ პერიოდის ბრძოლები შეიძლება აი ბოლო პერიოდისაც ეს გიგიც არ არის ახალი მაგრამ ეხლა სახელი გავიხსენე აზიელის აი დონ ფრაი და ტაკაიამა რო ჩხუბობენ გავხთ ერთმანეთს ესე უჭირავთ ესე რომ ხავენ ერთმანეთს ეგ ისა ეგ იმაში იყო ხო ფრაიჩი იყო ხო ეგ რა საშინე ან ერთი გაითიშეთ ნამუსი გონიეთ ან მე თან მომა სტეროიდები და სტეროიდებს ანუ ვაფშე რები ხდებოდა ბიჭო ხო მაგარი მოკლედ ძალიან ბევრი რამე შეიცვალა თუმცა მე მაინც გონია რომ მაგარი ბიჭები იყვნენ მაშინ უფრო რა აი ამ ხავგანწირვით და აი ამ კი ნუ ეხა აქ რაღაცა UFC PI-ში რო დადიხარ და იქ ვაქალი მასაჟი გიგეთებს და აღთქინაზე 30 კაცი მუშაობს იქ რა ვიცი ის შარბალი და აი მაგრას ეგ ეპოქა ვაფშე სხვა ეპოქა არის მოდი ნელ-ნელა ალბათ მაყურებელი ისთვისაც კი ნუ ამაზე ჩვენ არერთხელ ვისაუბრეთ მაგრამ მეგონი მერაბზე 19-ის ამბავს უნდა შევეხოთ სწორაობდით რაღაცა დერბებზე ვისაუბროთ სარგიაზე და მახაჩევზე ვისაუბროთ მაგრამ მოდი ბარემ გადავიდეთ და ზოგადად აი რა განწყობა გაქვს გიო ჩუბის გარშემო რო ვიქი უყურე რატომღაც ერთადერთი რაც მაშინებს ეს ის შემთხვევაა რომ ანუ აი ეს ბოლო ჩემპიონების სერია რაც გააკეთა მერაბიმ რა დამარცხების რა მან და არ მქონია აი ეგ პონტი რა შიშ რატომღაც აი პირველი გამარჯვების მერე მენტალურად მეგონა რომ უკვე ისეა რომ ამას არაფერი არ გააჩერებს და ეგრე აგიხდეს ყველაფერი მაგრამ ეხა მგონია რომ ისეთი წნეხი აქვს აი მარტო ეგ მაშინებს რა განა ის რომ უმარი ორი აზრი არა რომ საოცარი მებრძოლია მაგრამ მგონია რომ მისი კლასის სტრაიკერიც და უკეთესთანაც რაღაცა უომია და მოუგია და რესლერზე და იმაზე ხო აღარცა ლაპარაკი. ერთადერთი მგონია რომ კამარმა აი ამ ამბებმა, აი ამ რაღაცა გამადიდებლის ქვემოთ ყובה ესე რა, ლუპაში რო გაკვირდება ყველა და რატომღაც მე განწყობა მაქვს ესეთი просто შტაბერტილება მჩება რომ დიდად არევასებად ან ვერ кайფობენ მერაბზე. ეგ ფაქტია, როგორც ჩემპიონზე. ხო, როგორც ჩემპიონზე, რა მგონია რომ არამომგებიანი მოდელია მაგათვის რა. აი ამ წნეხს ხო გრძნობს და აი ერთადერთი რაც მაშინებს რომ ფიზიკურად კი არ წააგოს კონტექსტი გადარჩა. ხო, აი კონტექსტმა არ იმოქმედოს ისე, რომ რამე ფატალური შეცდომა არ დაუშვას. თუმცა რატომღაც აი კიდე ერთხელ ვიზახი რა 99.9% დარწმუნებული ვარ რომ ეხა ის 1%-ს 0-ს ვტოვებთ იმიტომ რომ ისეთ სპორტია რომ შეიძლება პროსტა დატრიალდე ხელი ცუდად გაიქნიო და გათიშო ნახევარი დარბაზი ამიტომაც მაინც გონია რომ ეს იქნება კარგი გამოცდა რომლის მერეც ალბათ ისეთ ჯავშანჟილეთს გამოიმუშავებს მენტალურს რომ აი მერე უკვე ვერაფერს ვეღარ უზავენ რა მეც აი იანზე მგონია რომ
იანის მიმართან თვითონ ლონგო იძახდა რომ მოვიდა რომ ძალიან ცუდი ჭუბი არის წვნელი ამბობს სერა უფრო სწორედ ამბობდა რომ მერაბიო ჩვენთან იყო და უნეშინია ამ ჭუბისო ქართულ საქართველოში აღარ ჩამისვლება იანთან რომ წავაგო გონია რომ ეხაც იგივე წნეხია მაგონში არა იმუნიტეტი გონია რომ აქვს ეს იმას კი ანიშნავს რომ აუცილებლად ანუ მართლა უმარი ძალიან რთულად დასამარცხებელი არის. პრობლემა რაში მდგომარეობს, რომ ესო იყოს უბრალოდ მორიგი ჭუბი, არ ვიცი, აი ბენთემოიდ ბაუტ და არაფერი რაღაცა მე-9 ადგილოსანი ხდება, მე-13 ადგილოსანს მერაბ დვალიშვილი წითელ კუთხეში და ლურჯ კუთხეში უმარ ნურმაგომედოვი და სახელი X და Y ჭუბობენ, ხო? ეს იქნება ძალიან ფრთხილი ჭუბის დისტანცია იქნება ორივე შორიდან უყვარს ჭუბი იმას ეს თავის ტაიკვანდოს ფეხები აქვს მირაბსაც ძალიან ფრთხილი არის შონომაილის ორი მაქხელა სიგრძე კაცთან აქვს ნაჭუბარი და მაგ დისტანციის დაფარვა ეგ დისტანცია ძალიან კარგად აქვს ნასწავლი ტოპებთან სპარინგობს დიდებთან სპარინგობს ჯამალ ჰილთან სპარინგ ანუ ეგ ტექნიკურ პრობლემებს ვერ ხედავ უბრალოდ აი ეგრე რო აჭუბო სამდენი ვალთ იცი აი 3-2 წამოიღებს მაგალითად მერაბი გულახდილად ეგრე მგონია რა უბრალოდ UFC ყოველთვის ღებულობს იმას რაც UFC-ს უნდა ხოლმე და UFC-ს მერაბი ჩემპიონად უმარი უფრო მომგებიანი პარტიაა მაგათთვის რა აი როგორ ეგ დინასტიის ამბავი უფრო მნიშვნელოვანი მგონია მე სამწუხაროდ უკვე გამზადებული რომ ნურმაგომედოვების გვარი კვლავ და აუმარცხებელი და მე უსმას გადმოთელი კამპანია აქვს ეს კამპანია ხო ისე ეწუროს კავკასიური დერბი და კავკასიური დერბში არიან დაღესტანელები ჩვენ და სომხეთის წარმომადგენელია არმანი აქ რო პირობითად ვამბობ ისლამ მახაჩევმა და უმარმა გაიმარჯოს აი დაღესტანელები კავკასიური დომინაციის ერთ-ერთი სახე და ამასთან ფონს ის უქმნის ჩემი აზრით რომ მახაჩევი ცარუკიანის ამბავზე უფრო ნაკლებად არის ეგ იმიტომ რომ ცარუკიანს რეალურად რომ დამარცხდეს არმანი ისლამთან დასაკარგი დიათ არაფერი არ აქვს იმიტომ რომ ისედაც დიდი განაცხადია როდესაც ისლამს თანაბარ ბრძოლას გაუმართა მერაბის შემთხვევაში ხამარი აქვს დასაკარგი მერაბ ხამარს დაკარგავს მაგრამ უმარი დაკარგავს და დაუმარცხებელ სტატუსს ერთი პირად დაუმარცხებელ სტატუსზე უფრო მნიშვნელოვანი ჩემი აზრით არის ხაბიბის ლეგენდა და მათი დინასტია ეს მით უმეტეს ცხონებული ხაბიბის მამის აბდულ მისი ლეგასი რითაც შექმნა ესე დაუმარცხებელი MMA მებრძოლები და დომინანტი ჩემპიონები და ეს რაღაცნაირად ძალიან ცივი წყლის გადასხმა იქნება ხაბიბი და მისი თიმისთვის როდესაც ჩემპიონობა გამოიცვლება ხელიდან და დამარცხებასაც მიიღება მე მგონია რომ რადგან პრეცედენტი ქონდა ისლამს წაგების მაინც ანუ ეგეთი მტკივნეული არ იქნება სიტყვაზე ამ იმ ღამეს უმარის მარცხი ვიდრე ისლამის რა ანუ უმარი მაინც ახალგაზრდაა ჩემპიონი არ არის ხო ჩემპიონი არ არის რა თქმა უნდა და მომენტ ერთ მარცხს რამე რო იყოს სიტყვა ჩემპიონისგან მით უმეტეს აიტანს მაგრამ აი ისლამის მარცხი აი ეგ არის ნგრევა უკვე რა და რეკორდზეა ხო გასული მე მგონი ისლამ ეხა თუ დაიცვა მესამე დაცვა მეოთხე დაცვა იქნება ხო ანუ ოლივეირასთან მოიგო კამარი პორიესთან დაიცვა კიდევ ის იმასთან ვოლკანოვსკისთან ორჯერ და ეს იქნება მეოთხე კი ბატონო რაც რეკორდი არის მაშინ რა ქვია 70 გარანტირებულად მოიგებს რატომღაც აი ეგ დარწმუნებული ვარ რომ მაგარი ბიჭია ის ბოდიში ორი აზრი არა რა ვერაფერში ვერ ჯობია აი როგორ რო თქვა რომ აი ამაში ჯობი ვარ აი აი ვერაფერს ვერ იტყვი რომ კარგი მაგარი ბიჭი ხარ მაგრამ აი მითხარი აი უკეთესად რასაკეთებ არც ერთ ასპექტში ისლამზე უკეთესი არ არის ხო აი მან სასწაული ჭუბილი რო ვიწყებს საუბარს და ფიქრს მაგ დილას როგორ გადავიტან არ ძალიან მაგარი იქნება ძალიან მაგარი არის სტილისტიკურად უმარი მერაბი უფრო საინტერესო და უფრო განსხვავებული იქნება ჩემი აზრით იმიტომ რომ ზოგადად უმარი ყვებოდა ინტერვიუში რომ მე სტრაიკერი ვიყავიო ბავშვობიდან და დიათ არ მომწონდა ვისში დააღო და მე ეს ხაბიბი და სხვა გზა ქონდა ხო აი თუ ჩემპიონი გახდე მაგ სტრაიკინგს უნდა მიუმატავ და აი ხაბიბმა თქვა ძალიან საინტერესო რაღაც რასაც მე და შენ ხშირად ვიმეორებთ ხოლმე რომ აი დასაწყისში ვთქვით პოდკასტის რომ რაღაც თაობების ცვლა
ხშირად ხდება MMA-ში და ეხა რაღაც ბოლო პერიოდია წამოვიდა ის ტენდენცია, რომ შერეული ორთაბრძოლის მებრძოლები, არა ის რომ ფოკუსირებული გრაპლერები, სტრაიკერები დომინაციას იწყებენ. ხავი მაგას ამბობდა, რომ ეხლა რაც ძალიან პოპულარულია, ეს შერეული ორთაბრძოლის ტიპებია, რომელსაც სტრაიკინგიც კარგად გამოდის ჭიდაობაო. ხო, დაბალანსებული ტიპი არის, ზუსტად უმარიო და ძალიან რთული იქნება მასთან გამკლავება რაღაც დოზით ახლა სწორი არგუმენტია. უბრალოდ მე მაინც ისევ იმ ლოგიკას მოვყვები, რომ როცა იღლები არაფერი აღარ გამოგდის ისე კარგად როგორც გამოგდიოდა მაგაში მერაბი არის ნომერ 1. დაჟე ლოგიკა კი არის ბიოლოგია რა და რო იღლები მორჩა მე რაც გინდა ის იცოდე დაღლილი კაცი რო ვეღარ შვები ვერაფერს ხო და ვითომ არა აქ ეგეთი სტამინა როგორც მაგის მოდგმას დინასტიას ახავს დაღლილი იმას აქ უმარს აქ რა იცი როგორ ჯერ ესეთი რომ ყავს დანახი ძიმეთ ნასუნთხი და მეორე რა არის რომ მან 25 წუთის მზად არიან პრობლემა არ არის მან თავარია ვინ იქნება დისკომფორტში ვინც იქნება დისკომფორტში ის დაიღლება და მერაბი დისკომფორტში აი არ წარმომიდგენია მართლა რა აი ყველაფერი მისი არის როგორი ფრთხილი გარდი აქვს მერაბი გინახავთ ეხა ხელებს ჩამოწეული და პერმელვიტი კერის თავის მოძრაობებით და არაფერი ყოველთვის სტანდარტულად ზემოთ აწეული ხელი რაც მით უმეტეს უმართან უმნიშვნელოვანესი იქნება მისი ჰაიკიკების და კარგი მართლა მაგარი ფეხი აქვს აი ვანდამივით ურტყავს ის ბავშვი მართლა კარგად აი წელს ასწორებს და ჯერ მუხლს წევს და მე აი სტრაფი ფეხი აუჩებნი გამაკეთებს აი ძალიან მაგარად ურტყავს მართლა ფეხს თუმცა ომალიზე მაგარი დამრტყმელი არ არის ომალი არის ჩემი აზრით ერთ-ერთი სუპერ დამრტყმელი ომალის ნოკაუტი ალჯამეინ სტერლინგთან ეგ არის კრივის მაღალ ეშელონებში შეიყვან როგორ გამოიწვია და თქომი რომ გადააგდა თან ხელი მოაკაკედან და როგორ დააკედა არის ჯერვონტა დევისი მაგას ეგ შემთხვევით რა ხდება იცი ბახდა რომ დაბოდე დედა უტირა იმენა ხა აი მაქსოლოვენ რომ დააგო ჯასტინ გეიჯი ეგეთი ისენი ნახალოკაში მაქვს აი შონომაილის ნოკაუტი არ მაქვს ნახალოკაში ნახი რა ხო ხდები და შონომაილის ბევრად მეტი მახის დაგეგმა შეუძლია ტექნიკურად კარგად ზობს აი ტექნიკურია რა აი ეგეთი ტიპი არის რა უმარს აქ აკადემიურად იცის აი კარგად იცის მაგრამ აი რაღაც მახეების დაგება და რაღაცა ით მოტყუება და ეს სნიკინეს რასაც ქვია რომ აი რაღაცა მოჯი რაღაცას გაჯერებს და მე ჰოპ თურმე ეგრე აყოფილა ვითომ წდები და საერთოდ ვერ წდები და ასე ლეველის ბოსები დამარცხებული ყავს კაროჩე და უკეთესი ბოსების დამარცხებული ყავს ხო თვითონ ბუკმეკერებმა რომ ესეთი განაწყვეტილება მიიღეს ეგ იმას ნიშნავს ჩვენ რასაც ვსაუბრობთ რომ ფურცელზე აი მე გიორგი მე და შენ ვართ ბუკმეკერები და ორი კაცი ჭუბობს რა ერთს აქვს მოგებული სენტჰეგენთან 3-2 მე და დანარჩენი სახელი და გვარი არ ვიცით საერთოდ უმარმავიც მოგო არ ვიცით ახლა ჩვენ ის ხალხი არ ვიცი ვინ არის მაბატიეთ რა ვიცი 4 წელია მიმყავს პოდკასტი და ვერ გავიხსენებ ხა ვიღაც შეიძლება ვიცი მაგრამ არ მახსოვს და აქეთ მერაბის რეზიუმე მერაბის CV არის ანუ ვერ დაიჯერებ რა ესენი ყობი ალდო სეუდო ომალი შმობა ვიღაც მორაესი ტოპ 5 თავისუფლად ხავს ტიპი ვიცით რომ არ არის რაღაც კონკრეტული მიმართულების ტიპი ვიცით რომ არის ანუ ყველაფერში კი არის ანუ საერთოდ ყველაფერი იცის სტრაიკერთან იდგა აფორთხიალა მოჭიდავესთან იდგა ყველაფერი უკნა და ზურგი დაუყოც რატომ ანუ როგორ რატომ უნდა მიცეთ 3 კოეფიციენტი იმას და ამას 1.3 თუ რაღაც რადეს მაგრამ ბუკმეკერები ხო არ არიან გიჟები იმათ მე იციან ის რაც ჩვენც ვიცით რომ ეს ჩხუბი სავარაუდოდ მივა საჯებამდე და საჯები კიდე არიან UFC-ს საჯები და იციან რომ აი ვოლკოვს საჩხუბი წაართვეს აი ყველა პონჩი ანტიკეიო არ მახჩობება ხო ან 4-1 ან 5 ან 4-1 ვერ ზაგართმევენ ხო ნუ 4-1 ვერ ზაგართმევენ რა მაქსიმ რაუნდს თუ აი შენ გიამბობდი სწორად რომ ბოლოს 3 რო არ იყოს არგუმენტი იქნება რომ კი მოიგო იმას 3 მაგრამ ამას საჩემპიონო მოიგო 2 და შეიძლება იყოს უფრო მეტად ღირებული მესამე მეოთხე მეხუთე თუ წაიღო ძალიან თავისუფლად მერაბმა მაგასაც ვერ წაგვართმევენ იცი
როგორი ჭუბი არ უნდა იყოს, იცი, რომ პირველი არ ვიცი, მარი თუ მეორე, ეს მერაბის იყო, მესამე ხო შეიძლება ის თუ აიჩეხა აი მე რამე პესიმისტი კი არ ვარ და რაღაცას მე ჯერა რომ კიდე პიოტრიანთან უფრო ლოგიკა პიოტრიანთან უფრო ცუდ რაღაცებს მეუბნებოდა. დაახლოებით კოეფიციენტი და რაც მოხდა 5-0 მოუგო. ზუსტად იგივე კოეფიციენტი ქონდა მერაბს მაშინაც. მერაბი მაშ ფავორიტი არ იყო? არა, 3 ქონდა. 2 და 80-მდე ქონდა კოეფიციენტი. ძალიან კარგი, ხო და უბრალოდ მე ბუკმეკერები სისულელებს არ წერენ რა, ხო ხდები მაგას გეუბნები. კი, 3 კუბშიც 3 კოეფიციენტის დამჯდარა და 23-იც და ერთხელ ერთვათი მაგადო რუნი და მესი ვერ გაიტანენ გოლს სოფლიოს ჩემპიონატზე 50 ლარი და 500 ქონდა კუში და მოიგო. დედასპეცა 2010 წელს რუნი და მესი თამაშობდნენ და ვერც ერთმა ვერ გაიტანა გოლი. და ორივე იყვნენ აი ღამერტ კაცები მაშინ. აი მესი რო ესე გამოდიოდა და გოლი აი 60 და ჩუბი. შეურა აი ხო და ყველაფერი 500 მიჯდება და 2 და 6 საშიში კი არ არის უბრალოდ ისინი განა სპორტული მაჩვენებლებით უწერენ მერაბს სამს მაგიტო არ წერენ მაგათ მეიციან რომ ესენი საჯებამდე მივლენ და საჯებში როგორც კი ორჩოფობა წავა იქ ნუმაგომედოვებს უნდა ეხა ეს ხო არა აი თან რაღაცა თქვენ უფრო იცით რატო არ მოწონთ სიტყვაზე UFC-ს ხელმძღვანელობას როგორც ჩემპიონი რა პირველ რიგში იმიტომ რომ პატარა ქვეყნიდან არის ილია ლათინური ილია ესპანურად საუბრობს და იქ შენი მექსიკა, იქ შენი ეს არის, რა ქვია, ჯერზეთი ესპანეთი არ არის პატარა და იქ სერხიო რამოსი უზის და ასე შემდეგ და ასე კი, აი მაგ რა ხეკოდა არგუმენტად ისიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჭიკაძე ქართველი არის და ჭიკაძეს კარგად ქონდა ხოლმე უბრალოდ ჭიკაძე ნინჯა. ხო, აი მან და რეალურად არა მარტო ქართველობასა, სტილისტიკური ამბავი არის, იმიტომ რომ ბელა მუჰამედი მიუხედავად იმისა რომ ელიტური მოჭიდავია მეც არ მიყვარს და დიდად მეც არ მინდა რომ ჩემპიონი იყოს თუმცა არ იმსახურებს ვერ იტყვი ადამიანმა ლეონ ედვარდს დაამარცხა ლეონ ედვარდსი ვადარა ბიჭი არ არის და ძალიან სერიოზული მოწინააღმდეგე უბრალოდ ეს სტილისტიკური ამბავი არის სტილისტიკას რომ ეხა ეს ხო ამერიკელი იყოს სტილისტიკას ჩაკლაპავდნენ და ნუ ეხა დომინანტი მოწინააღმდეგე რო პრომოს როგორ კიდე წარმოიდგინე ჰაილაითი ყიდის პრომოს გიგა ჭიგაძეს ავე გიგა ჭიგაძეს აქ ჰაერში ორჯერ ტიპისთვის დარტყმული მერაბი ჭიდაობს და ეგ სხვა რაღაცა არის რა სადრო ნიუ-იორკში უდიდეს სარეკლამო აი ხო იცი ყველა თავარი შიტი რაც აი მანდრო ტიპი ჰაერში ხტება და ჯერ მუხს ურტყავს და მერე ფეხსა ვერ ხტება ეგ თუ ტეიქდაუნს რო უკეთებს ხო ხტები ანუ სხვა ჰაილაითერი როცა ხარ და როცა ხარ ტიპი რომელიც აფინიშებს მადუგე საიდან გინდა კი ის იყავი თუ გინდა და მაგრამ აი სანამ მოდი ესე რო გადაახვიო რა ხავიბი ახლა პოსტფაქტუმ გვესმის რო დინასტია და უკვე უდიდესი რაღაც ლეგასი არის მაგრამ რაღაც პონჩი სტილისტურად რა და გზები არა აი უყურე კონორამდე აიღე რა პონტი ხო დაახლოებით ერთი პონტია რა პატარა გასაგებია რუსეთს განასახიერებს მაგრამ მაინც რაღაცა დაღესტანი ცალკე პონტად აღიქმება რა პოპულარული მებრძოლი იყო კონორამდე და თითქმის ძალიან მაგ პერიოდში ძალიან აქტიურად უყურებდი MMA-ს და ძალიან ისეთი უინტერ ქარიზმა არ უჩანდა ტიპს რა თითქოს ზირო ჩარაქტერი იყო და მე ამ ავტობუსის кейსმა ეს გაწია და მე საბოლოოდ შეიქმნა რომ აი ეს რაღაცა დოზით ისლამური ქვეყნების დიდი მხარდაჭერა აი მაგან უკვე შექმნა პიარი ამ პიარს მოყვა მოსალაჰი და ხაბიბი იყვნენ ყველაზე პოპულარული მუსლიმი სპორტსმენები და რაღაც ჯვაროსნერი დაპირისპირებებით გამოვიდა იმიტომ რომ თვითონ კონორ ხა კონორაზე კარგად არ ვიცი ესმის რას უნდა შეეხო იმისთვის რომ ბრძოლა გაყიდო და ახტა და რაღაც ბევრ რამის შეეხო რაც ნუ ძალიან ბევრი ფაქტორია რა მაგ ისლამის მიმდევრებს გულზე მოხდებოდა და ეხა ფიზიკურად ვერ იქნებოდნენ თქვა ნეიტრალურები ამ ბრძოლაში და უკვე სახეში ხო თვითონ კონორმა მაგას ვამბობ ისე თვითონ კონორმა შექმნა იმის გამო რომ ისე მან დააკიდე ერთხელ დასაფასებელი რომ
ადამიანმა ნეგატიური დამოკიდებულება შექმნა მის მიმართ იმის ფონზე რომ ბიზნესი ანუ UFC რეალურად მაგ კონფლიქტმა გადაიყვანა შემდეგ ლეველზე. ეს რო გამოსულიყო კონორი და ეთქვა რომ მოდი აი ხელს ჩამოგართვე მაგარი ბიჭი ხარ და მოდი ვიჩხუბოთ. დარწმუნებული ვარ რომ 90% ვინც მაგ ბრძოლას უყურა არ უყურებდა. მაგრამ იმდენად პირადული გახდა ეგ ბრძოლა ყველასთვის აქეთ ირლანდიელებისთვის რა თქმა უნდა იქეთ ხაბიბის და ყველა მისი გულშემატკივრისთვის რომ აი ამან უკვე სხვა ლეველზე გადაიყვანა და აი ამან შექმნა ეგ დინასტია თითქოს პრინცი არის რა კონორის ფაქტორი უდიდესია მაგრამ უფრო მგონია ტრიგერი ეგ რა ამბის თხრობის იმიტომ რომ მე ამ ტიპმა შექმნა რაღაცა ხატი ხაბიბს აქვს რაღაცა იმიჯი რომელიც აბსოლუტურად არანათამაშები და ავთენტური მგონია მისი პერსონის ანუ ტიპი განასახიერებს კარგ ადამიანს, ხვდები? არა რელიგიურ კონტექსტში და ასე შემდეგ, პროსტა კარგ ადამიანს, კარგ სპორტსმენს. და ეს ანუ კონორთან დაპირისპირების დროსაც იავნად ბედგაი იყო. ის გარდა იმისა, რომ ეხებოდა რელიგიას რაღაცა ეგეთი იავნის შეცდომებს უშვებდა. ხო, ანუ მგონია რომ მაინც იმდენად გამორჩეული ტიპი იყო. Send me location. ანუ ეს იყო ვაფშე ახალი ხედვა მენტალობის იქ. ხვდები რომ აი send me location და ეს აი რაღაცა კავკასიური რაზბორკის ვაიბი იქ ხო საერთოდ ეგეთი რაღაცა არ ყოფილა. ანუ იქ ბევრი რაღაც იყო, პროსტა ის ისლამური მხარე ძალიან მნიშვნელოვანი მგონია რა, ანუ პლანეტის უდიდესი ნაწილი ხო ხვდები ავტომატურად, მაგის გამო რაღაც შენი ბექგრაუნდი ხდება. მე ის თქვა მინდა იცი რომ აი მერაბის პონჩი რა, ისიც თავიდან არ ევასებოდა და გასაგებია მაგ ყველაფრის მერე, ნუ დღეს არის რაღაცა ხატი ერთ-ერთი რა მაგ კონტექსტში. გონია რომ აი ხა რომ უმარს მოუგოს. თქვათ რომ ქულებით რა, ქულებით მოუგო. ისევ პრესინგი გაგრძელდება? ანუ ეგეთი ისტორი არ ელოდება მე რა, ანუ განწირულია რომ ეგეთი ტიპი გაიჩითოს. პირველ რიგში არ არსებობს მებრძოლი, რომელსაც არ ყავდა მაგარი ანტაგონისტი პარტნერ რა, არა გვერდზე როდი კი ანტაგონისტი ზუსტად რა ვიღაცა აბსოლუტურად მართლა რამდენიმე ფაქტორი არის. ჯერ რომ ისლამური სამყარო ამოუდგა გვერდზე ხალიფს, მეორე რომ კონორმა შექმნა და მესამე რომ დაუმარცხებელი იყო. ყველას გუდავდა, არ ეშინოდა არაფრის და ძალიან ნათელი იყო კონტრასტი დასავლურ და აღმოსავლურ ღირებულებებს როცა კონორი და ხაბიბი რო იყვნენ აქეთ ხედავდი რა ქვია იმას პინკ იმაში პიჯაკში ჩაცმულ ვისკიან და კოკაინებულ ტიპს და იქით ხედავდი მართლა ბაზრობაზე რომ დედაწალი ყვანს აი ნებისმიერ თბილისის ბირჟას მას ხო ჯიგრებს ხო ჯოულებრივად ჩაცმულ ტიპს და აი მომენტალურად ხშუპ გაიყო სამყარომა ვიღაცები დაძნენ კონორის გვერდზე, იმიტომ რომ ჯერ ერთი ეფექტურია, ეს არის მოკრივეა და ლამაზად ჩხუბობს და ის იმას კიდე ეშინია რომ ფეხზე დაუდგეს და მოკლედ ეს ნარატივების წვიმა წამოვიდა, რომელიც არ იყო მხოლოდ კარგი ბიჭი და ცუდი ბიჭი, არ იყო მხოლოდ ქრისტიანი და მუსლიმი. ეს იყო ყველაფერი ერთად და ვიღაც ტიპები ხედავდნენ თავს კონორად, ყველაფერთან ერთად გაიყო და აქ დაიბადა კონორმაც მოიმატა როგორც star value რასაც ქვია თვითონაც გაიზარდა მარტო ეგ არ იყო რომ იქ კონორმა რაღაც მიაყარა რა თვითონაც გაიზარდა კი ბატონო უბრალოდ იდეალურად მოუხდნენ ერთმანეთს ეს იყო ეგეთი დაპირისპირება იყვნენ რა ალი ფორმანი პაკიაო მეივეზერი იქაც ზუსტად ეს დაპირისპირებია ცუდი ტიპი კაი ტიპი ოღონდ იქ შეიძლება იქ ქრისტიანი და მუსლიმი კი არ იყოს რაღაცა ღარიბი ოჯახის წარმოადგენელი და მდიდარი. მოკლედ, კეთილის და ბოროტის დაპირისპირება, სადაც მაყურებელი რჩევს ვინ არის კეთილი და ვინ არის ბოროტი. ეგ არის განსხვავება რა. როგორ გონია, აი რომ მოახჩო. რო წამომდგარიყო. და რიგითი ცერემონიალი ჩატარებული იყო. ხო, ჩეულებრივ. დღეს ეგეთი გამოძახილი ექნებოდა? არა, რა თქმა უნდა, ის გაგზელდა. ყველაზე მნიშვნელოვანი მაგის მერე ის აი გადახტომა, აი ეს ამბავი, კამრის არ მიცემა. 20 კაცი რინგზე იბძვის ერთმანეთში, ისლამი ურტყავს კონორს, იქ ვიღაცა ურტყავს კონორს. აი ეგ ყველაფერი მგონია უფრო დიდია ვიდრე მთელი მანამდე პრეპონტი. ეგეთი რამე ნანახი არ მაქვს. ეგ რო კინოში მე ნახავ, ვიტყოდი რომ ეგ არ მოხდებოდა.
ტელევიზორს რო უყურებთ პრეს კონფერენცია გახსოვს ყველაფერი მანამდე რომ პრეს კონფერენციაზე არ დაუშვეს ხალხი არა პირველ პრეს კონფერენცია კოვიდა ეს ხო 2017 წელია რაღაც თუ 18 წელი კოვიდამდე ხდება და უცბად ხო UFC-ის პრეს კონფერენციაზე ხალხი რეალი წივილი კი რეკორდული პოლიციის რაოდენობა იყო ირთვება ის და ხალხი არ არის მე რა წარმოიდგინე რა უცნაური რამეა რო ელოდები საგიჟეს და უცბად ირთვება და არავინ არ არის და უცბად შეუდის აშკარად ნარკოტიკების ქვეშ და ალკოჰოლის ქვეშ ყოფი კონორი shoot you fucking mouse აქედან ხაბიბი ბრა რაღაცებს I don't understand და მაშინ კარგად ინგლისურად ეს მე უყურე მე ეს დილით უყურები და რა მე მარტო მე უყურებ ამას საგიჟეთი იყო ანუ ჩანიშვიდან სანამ მე ლას-ვეგასის მერი გაიყვანეს და ბორჩა და ციხეში წავიდა და ერთად დაიქცა ქვეყანა და აღარ უნდა და არავის არაფერი საგიჟეთი იყო მან და არ ვიცი მე დაზურა რო ყოფილიყავ შეიძლება რა ვიცი ჩვენ დაგვეწერა ანუ საოცარი კინო იყო ეგ არის მართლა საოცრება რა და ალი აბდელა ზიზარვე ყველა ფრაზა რო ჰაილაიტია ხო თავისუფლად მე ტერორისტ რო ეძახო აი ყველა ფრაზა ხო და მაგაზე ხაბიბს რო ეცინება მაგაზე აი ესეთი რაღაცეები ხდება ვისკის მიწოდებებია ყველა ფრიანი კინო იყო აი არგენტინა საფრანგეთი იყო კინო საფრანგეთი იტალია იყო კინო აი კინო სცენარისტული მომენტები რომელიც აი ძალიან იშვიათად ხდება მაგრამ აი რო ხდება მე თითქოს რაღაცა რო დაწერო აი რო ჩანასად დიასთან იყო როგორც ეგეთი გაძაბების იყო დებოთლების როლები და დიასი და კონორი დაახლოებით ერთი ხარაქტერი არის რა ერთი ტიპი არის და ხაბიბი აი წითელი და რა ვიცი ხო ძალიან მაგარი იყო მომენატრა ეგეთი შოუ მე მართლა ეგეთი რამე არ ყოფილა მაგის მერე არც რა იყო მაგარი ადესანია პერეირას შორის მახსოვს რომ ჩხუბი რო იწყებოდა და ძალიან სერიოზული ხო მაგრამ ახლოსაც არის ხო ახლოს არის ხო მაგრამ აი რო ვადარე აი დისი ჯონ ჯონსიც იყო მანამდე დისი ჯონ ჯონსი იყო აი ხუთის ერთმანეთი სერიოზული დრამა იყო ბანერების თავზე გადამტვრევებით და იქ რო ეუნება ის მასვიდალი აუ ეგ ინტერვიუ ეგ მაგარი აგბრიდა და გაემზადეო ნამზათუნდა იყო ბაზარი არა მასვიდალი ისმაზეც მახსოვს ერთ-ერთი იმაზეც იყო კიდე კოვიქტონის თემებზეც იყო ეს ხო იმინა ზადნი არა ეს ძალიან მაგარი კარდი რომელი იყო იცი BMF-ი სადაც შეიქმნა ნეიდიაზე მასვიდალი მაგრესი პროსტა იქი მაგაჩა მაგრამ თვალი აღარ მაგრესი იყო ბაზარი არა თავის პრეს კონფერენციებით და ეს ლამა ხო ნეიდიაზმა ხო ენტონი შემთხვევით შეიქმნა იქ მაგრამ ენტონი პეტის მოუგო უცბად დიაზი ბრუნდება კონორის მერე არ უჩხუბია და მაგრად პეტისმა მანამდე გათიშა ვანდერბოი და ეს პეტისი ყოფილა სუპერმენ ფანჩით გათიშა და აი ეგ ნოკაუტია ყველაზე მამაზი და მაგის მერე ეჩხუბება ნეიდ დიაზ რა და დიაზი აი დომინირებს თან იძახის რომ ფეხი მყიო და თორე უფრო მოუგებდით რაღაცებს იძახის რა თან და უცბად იძახის რომ მასვიდალს კიდე მანამდე მუხლით ყავს ბენასკრენი გათიშა სასწაული სუპერ ნესესერი რა იყო და წარმოიდგინე აქედან ნეითი მობლატაობს იქიდან ეს მასვიდალი მობლატაობს და რა მაგარ პრომოს წერს ნეით დიაზი რომ he's a gangster but he ain't no west coast gangster და მაიამი ლოს-ანჯელესი და ნუ ტიპა იმენა დაიწყო და თავიდან პატივისცემავით ომკიო არა იგი ძველი ბიჭია და მე ძველი ბიჭი ვარ მაგრამ ეხლა რაღაც ჩვენთან უფრო კაი პიცაა და მე ნუ ჩხუბით სასწაული იყო მაგრამ მე მაინც ისინი აი მართლა განგსტერები აი დიაზების კამანდა ალბათ გონია რომ აი მასვიდალიც ხო ეგ ტიპი არის რა თავის ამ ქუჩაში დაწყებული ისტორიით კიმბოსთან თუ იმ ჯიგართან ერთად მაგრამ ხო სლაისთან იმ რაღაც აი ლეგენდა ჯიგარსონა რომ მაგრამ ესენი რა ვაიბითაც მოძრაო განსაკუთრებით ნიკი რა ანუ ნიკი ბევრად ყველაში იგრძნობა ანუ აი ყველა მებრძოლში ხედავ აი ამ ვაიბის გამოძახ რაოდენ დიდებიც არ უნდა იყვნენ აქეთ ხარეს ის ვიდეო ნანახი გაქვთ ნიკი რომ გოგოს ახევს იმას რა ქვია ვეგასში ბიჭო და რემპეიჯი როგორ კარგი ახლა რა ანუ მართლა და მართლა რა რემპეიჯია ლაპარა თან რემპეიჯი რემპეიჯია ლაპარა ეს ყურადღებას რო არა ეს რა ტიპი არის კარებს რო ავტო
უყურებს ის ვიდეო უნდა შეხო აი კარებს რო ჩამოიღოს გამოგვიჭირა მაგას არ ვიცი აი ლუკმას ვერ წამოხატა ასე ხარ იმას პროსტა ხელა ბექგრაუნდი აქ ნიგდიას და რა 5 წელი რის გამო წაგვართოს 5 წელია მე ვფიქრობ კარიერა წაგვართოს მან და 5 წელია 5 წელი რეალურად კარიერა დაართოს ტიპს ხუთად მანები და რო ეწევიან ხოლმე ძმები რა აი მაგათ ხასიათს აი კარგად განსაზღვრავს ის ლოგანის ორეული რო შეეშალა და და როგნება მე სიცილი თვითონ რაღა ტიპი რა შარში აღმოჩნდა სხვის გამო რო გახჭობენ რა უბედურება არის აი მე ვაფშე მაგათი ძმობა ანუ იდეაში უფრო მევასება აი ნიკის და ნეიტის ძმობა უფრო მევასება სიტყვა და როგორი ძმობაც აქვს ვიდრე ნებისმიერი აი რაღაცა აი დაღესტნელების თემი აქ ერთი კომუნიტი არის და აი რაღაცა ისეთი კავკასიური ძმობა რაც ამათ აქვს ერთმანეთში ანუ აი ნაკეთები და სიტყვა პასუხი და აი განსაკუთრებით ნეიტი როგორც ლაპარაკობს უფრო ზმაზე ანუ ეგეთი პატივისცემა ხო ხვდები აი ისე ასწორებს ხოლმე რომ ყველაზე TikTok ედიტები ხო იცი ზოგადად რაც არის რა და ყველაზე სოფლიოში აი ხა შენც და მაყურებელსაც ვეტყვი სოფლიოში ყველაზე მაგარი TikTok ედიტს Ariel Halwanistan zis Nate-ი და Halwani Halwani ეკითხება რომ ბავშვობაში გაბულინგებდნენ და გახედავს და I had a big brother და უბრალოდ გადადის გაბულინგებდა ბიჭო ნიგდიას ძმა რა ედიტი არის იცი და დიდი ძმა მოგინდება აი მე რომ მოგანტობებს დიდი მაგრამ იყო ჩემი საყვარელი მეფცოლის სულ და აი ნიგდიასი რო წამოუწვა აი მად მიხდი რომ ნიგდიასი უფრო მომწონდა ვიდრე ანდერსონს GSP-სთან პროსტა ტიპი ანუ ვაფშე სხვა ლეველზე რა ანუ ატყობ რო ყველას ეშინია სკილები შეიძლება ჯობდეს როგანთან GSP ყვებოდა რომ გავგიჟდიო რომ კიდე წინ მოდიოდა ეგ ხო ელემენტარული რამეა რომ ტიპს აი მაგარ კომბინაციას გადაუთხი მოარტყავ ცოტას გიზადნავს რა და ანუ ეს ვაფშე აზრი არ ქონდაო რას ურტყა ხანს კამი დავარტყი თავში ხარ ბეისბოლის ვირტყა ხან დავგაღაცა და მაინც იმოდის თვითკმაყოფილების მომენტიც გაქმად რომ აი რომ დაარტყავ და რაღაცა შეამჩნევ გეზდება мотиваცია და დროს სილას რო გირთყავს მე თან მუცაც არ გირთყავს და სილას გირთყავს და გაგინებს და დაქცინებს და გაიგე ხარ საოცარი ძმები არის არის მე რომანტიზირება როცა ვიწყებ ხოლმე მაგ სულ ფიქრობ რომ სუბიექტური ხო არ ვარ აი მე რო ვიყავი ახალგაზრდა მაგიტო ხო არ მომწონს ეგ მაგრამ არა აი ვერ გავიხსენე რა აი ხა აი რას მოყვები ეგეთ ისტორიებს აი ხა რას მოყვები ერთადერთი მართლა გულახდილად ვამბობ რომ უბრალოდ ილია თოფურიათი ვარ ნუ გადაღრთოვანებული ანუ ტიპი როგორც ჩხუბობს რო უყურებ ყველა მგონია რომ ფული უნდა ჩაურიცხოთ აი ისეთი სილამაზი მართლა მგონია რომ რაღაც ანგარიშ ნომერი უნდა იდოს და პროსტა ფულები ურიცხოთ აი თუ ვიტირებდი არ სილამაზით ჩხუბობს არასოდეს არ მიტირია არაფერზე სპორტის კონტექსტში არაფერზე ვაფშე რა აი რაღაცა მქონია ადრენალინი ყვირილი დალეწვა მაგრამ აი პირველად ვტიროდი დილით ბავშვს ეძინა მახსოვს დილა იყო თამაშპატი ხა 2 სარიდან მაგრამ წელი გავიდა თვეების და იმას ვიაზრებდი რომ ვერ ვიყვირებ და აი ეს ემოციის იმან კარჩი აი როგორ ტიროდი იცი თითქოს ბავშვს კამფეტი წაართვეს რა ეგეთი ბედნიერების მომენტი რაც მაშინ ანუ კარჩი ხო რა ანუ აი ეხა უკვე ის მქონდა ხო ხდება ანუ აი მაქსები ეს მქონდა ხო ცოტა ეს განსხვავება ხო გეუნებოდით აი გონტიერ მაგრამ აი ვოლკზე იყო ანუ როგორც ქნა რა ანუ აი პრეისტორიიდან დაწყებული ამ ტიპის ბექგრაუნდი ყველაფერი ესთეტიკა ამ ყველაფრის და არ შეგეთ ბედნიერი მომენტები ცოტა ახო მე მაქსზე უფრო დამემართა რა კუთხით იცი რომ ვოლკზე აი რაღაცნაირად წინაცნობა მქონდა რომ ამას აი რაღაცა კრივში სტილისტიკურად ხედავდი რომ ეგ მოხდებოდა რა და ხო ის იმიტომ რომ ძალიან ცხოველი იყო და რაღაცა რა და მაქსის გათიშვის ილიამ რა გააკეთა იცი აი რაღაც ამერიკულ ფილმებში რო არის ვიღაც გენიოსი პროფესორი როა და განტოლებასო დაწერს და კლასში რო ვერავინ ვერ ხსნის და ვიღაც ყველაზე მოულოდნელად ჭუჭყიანად ცუდად ჩაცმული ტიპი რო ამოვა და დაფაზე რო აწკაპულებს რაღაცებს და დაწერს რაღაცას და ცარს დააგდებს და გადის ეგ გააკეთა რა მაქსოლოვის ურტყავდა ღორი და ძაღლია ვერავინ ვერაფერი ვერ უყდა ერთხელ შევარბაცდა იცი სად დავუძვდი რომ მოიგებ და რატომღაც რა ხო გუმანით რო ხდება აი რო დაიწყო და რო დაუძახა მოდი ცენტრში იმან რომ იგერს მოიფიქრა ჭკვიანურად მიიფიქრა აი ეგეთ მანდ მივხვდი რომ
მაქს დანძრეულ. მიუხედავად რომ ულამაზესი უდერსკესი ჭუბი იყო, მაქსის სუპერი იყო, მივხვდი რომ მაქს დანძრეულ. მაქსის ზიზღი რა ვარია, ძალიან ძნელია. მაგრესი კაცი, სუდი რა უნდა თქვა, მაგრესი კაცი და უბრალოდ ილია აი პირველი ორიანს რო არ ტყავს რა მაგას და რო წავდა ხო გახსოვს ხო მიაყრეს და გამოდის მე მაქსი და სხვათა შორის ბარბაცით არ გამოდის ნორმალურად გამოდის ანუ ფეხი არ ერევა და მანდრო დაიჯერა რომ ნატკენი იყო იმიტომ რომ იმან პოკერ ფეისი დაუდო ეგ იყო მან აი მაგრესი მომენტი რა რომ ბარბაცით კი არ გამოვიდა აი თელი ძალა შეიკრიბა მაგ მომენტს უყურეთ ორიანს არ ტყავს ბადესთან მიდის მაქსი და დარტყმებს ღებულობს სასწაულ დარტყმებს და ილია ხა ხო რამდენი უნდა ურტყა მორჩება კომბინაციას და ისე იღლება ილია რომ თუ ბადეს აწვება ხელს რა იმიტომ ამოისო ბადეს ხელს აწვება და მაქსი თვითონ და იზის კომენტარი these islanders ნანახი გაკეგ მომენტი იზი these islanders ტაღდეს ამოწევები მე დამაჯერა იმ ჩემი და შენი რეაქციაც არის რომ შენი მაგდროს ვიზახი რომ შენი გამძლედე ანუ აი მეც დამაჯერა დადესანიასაც დააჯერა ილიას ვერ დააჯერა ილიას ეგ რო არ დაეჯერა მაგშეტევას არ დაიწყება იმიტომ რომ რაღაც დაინახა თვალებში და რო სისხლი იგზნო ეგრევე აი ეგარი რო სისხლი იგზნო ცეტრს ეგრევე საინამში რანაირად ხუბობს ბიჭო აი გემე გურუ იზახის მაგას რომ მეშინი რო ხუბობს რაღაცებს შვება ბიჭო როგორ იწელება გარმონივით ბიჭო აი ორიანს ურტყავს ხო დაბალია პატარაა და უშუალოდ ხდება 2 მეტრიანი ტიპი აი დიდ ნაბიჯს დგავს წინ და თელი აი გადატენილია და რა აი კომიტმენტს აი აჯდება თითო დარტყმას ხო არა ეცოდა ზარმაცი არა ყველაფერი რობოტულად ჩასმულია საშინელი იმით ანუ აი მოწყვეტით ვაი ჯერტანში რო დააჯერა ის სეტკასთან ხო კომბინაცია და აი ძალიან აი მოწყვეტით რო ტიპი რო კვდება რა всё იქიდან მე რეანიმაციაა ეგრევე სხვა არაფერი ვაი ჯაიჰერ ინგლისელი კაცი გათიშა ლონდონში ბევრად ზედაწონაში უშვება მაგას და მაგდრეს იზახის little beach პიმბლეთ ხო და ყველაზე დაუფასებელი იყო მართლა გეუბნები ეგ ვოლკანოვსკის მაგას რაც უქნა პირდაპირ ეთერში აი ხარ ჩანწერები რომ დევს მან ხო იცი რაუნდებს შორის და რაღაცები ამოჭრილია რა ისე დევს ხოლმე ვოლკანოვსკი ვერ დგებოდა ძალიან დიდი ხანი ვოლკს რა ძალითაც მაგან დაარტყა და როგორც ჩაუშვა აი გასწორებული აი განაეს აი ჩაბრუნებული მაჯაჩაი ანუ რო ხდება აი მახაჩევი როგორც თიშავს ხო ესე თავში ხდება შებარბაცდება წამოდგომას აპირებს და ესე უმატებს და ნუ კი მძიმე ნოკაუტი იყო რა მაგრამ ის საერთოდ პლანეტიდან აკრავს ჯერ ხელს გადაადებს მხარზე და ვაფშე პერიფერულ მხედველობას ამთავრებს ვოლკისას და ამას რო გამოუწევს მერე უსვავს და ეგ მოულოდნელობა არის გათიშვის ყველაზე დიდი ეფექტი რა ანუ აი მომენტ შეხების მომენტში აღარ არის ადამიანი და მე როგანი ამბობდა მე მახსოვს რომ გავიდა უკვე რა ილიას ამოვიდა მამა ცოლი ბავშვი და ისო ერთგეის იზახის რომ ერთგება ვოლკანოვსკი სასწაული დარტყმა გაუტარა ანუ მაგ დარტყმას ვინცაც გინდა რომ მოარტყა ფეზერვეითიდან ველტერვეითამდე ყველას ეგ არ არსებობს უბრალოდ ეს ფენომენია იმენა ფენომენი აი ერთადერთი გულახდილად სტორი პერეირაზე შეიძლება დაიგონა პერეირაზე რატო ვერ ხურდები იცი აი ჩელენჯებს არ შვება ეხლა რა ანკალავის სანამ არ ეჭხუბება ჩემ თვალში დავიღალე ეხლა რა ანუ კიკბოქსიორებს მე მინდა ჯოსთან რო იჭხუბოს ჯოსი ზუსტად 45 წამში გაგვიდა ვიცი მაგრამ მაინც მინდა რომ აი ჯონსმა ჩაიწეროს მინდა აი ეგ პონტი რა კიდე ერთი ფიჩკა რა ეგ მithქვამს რა რომ პერეირეს არა ქვია პერეირი იყო კიკბოქსიორი 7 წაგებით არაფერი უკითხა რომ კიკბოქსინგის ღმერთი და რა მეგეთი არ ყოფილა მაგარი კიკბოქსიორი იყო და მე თქვა რომ სამოდი MMA-ში მოჭიდავებს ვეჭხუბებდი კიკბოქსინგს რაღა კიკბოქსიორებს ვეჭხუბობ კიკბოქსინგი წავალ ვინც არის ის იმას ვეჭხუბები და უტყაპუნებს ამათ თავში ჭიდაობა იშვიათად უწევს ისწავლა ეხა ბადი ამხელა კაცის თრევა ეგრე ხო არ არის რა რაღაცა ტეიქდაუნ დიფენსი ისწავლა და ჭუაში ატყუებს ხალხს რა და
და რეალურად როცა ვიღაცა დომინანტ გრეპლერს მოჭიდავს გაუმკლავდება და მე გათიშავს აი ეგ არის მაგის ამბავი შეგონი არ შენიშნავე მაგ ბრძოლა ჩისტა ფულის აკეთებლა არა ნუ მოუწე ხო ბოლოს ხო მოუწე ხო გაკალევთან არა ჯონსთან ვიზე ჯონსთან ჩისტა ფულის აკეთებლა ანუ საერთოდ ვერავითარ ინტრიგას ვერ ხედავ. ჯონს უნდა პერეირაც ახლა მაგარ ფულს აიღებს და ჩისტა ფულის პონჩი. პერეირა რო ხარ არავის გეშინია. ეს პერეირას ახლა იწერებოდა რამდენიმე დღის წინ კითხულობდი რომ ვოლკოვთან განიხილავს ჰეივეიტში ასვლასო რომ კონტენდერ ნამბერ 1 კონტენდერ ფაითი იჩხუბოსო და რითა ჯონ ჯონსთან და ჰეივეიტ ჩემპიონთან ბრძოლას მართლა იმედია. ხო და მე მგონია რომ არა აქვს იმედი და ჰეივეიტში ასვლით უბრალოდ ძალიან არ მინდა რომ წავიდეს რა. ის არის ადესანია რომ ჭიდაობაში მოგერევა ჯონ ჯონსი. ჯონ ჯონს ერთადერთი ინტრიგა ხა ამ ეტაპზე არის ასპინალი. და ირა იცი როგორ გული მწყდება რომ გძნობო ეპოქა მთავრდება რა. ან ბევრი აღარ დარჩა აი 3 წელი როდემდე იქნება ხა მართლა რა. ჯოხით ხوار დროს ხوار გამო. არის და ასპინალი ალბათ თუ იქნება და თუ ჩატარდა ასპინალთან გამარჯვების შემთხვევაში ასპინალს გამოღერძავს. აი არა აქვს აღარაფერი დასაბუთებელი. ასპინალთან ფავორიტი ვერ იქნება ხო? ხო მან მაინც გამოღერძავს რა. ყველა გამოღერძა რა ასპინალი. არა ასპინალი ძალიან. ფული უნდა ბჭკი მესმის მან. და პირველად ეჩხუბა. გონია რომ ეშინია ასპინალი? არ უნდა ფული. 30 მილიონი მომეცით თორე არ. აი რატო არ უნდა ხო? ხო, იმიტომ რომ იცის რომ ყველაზე დიდი რისკიანია. ხო, მაგრამ სასტორზე აქეთ 30 მილიონი შეიძლება იყოს ფაქტორი, მაგრამ ლეგასი და ფული რა ერთად კომბინაციაში უნდა იყოს, ხო? თუ ასპინალთან ვიჩხუბებ ისეთი ფულის ხარჯზე, რომ წავაგო აზრი აღარ აქვს. და იმდენს უშიშო რომ კაი წავაგე. ხო და იქ არის პონტი რომ ჩაწერა ისიც მივამატე რა. ხო და ნუ ერთადერთი ჯონ ჯონს რო გადახედო აქვს რაღაც ჯესერთი მთელი ცხოვრება სტეროიდებზე გატარებული რეკორდსმენია 5ჯერ არის დაჭერილი TJ Dillashaw ერთხელ გაფაქტეს და კაცი ჩამოუწერეს კარიერა იმაში რა ქვია ფლაიერებს აღარაძებენ UFC-ში ბილეთებს კი და იმას რა ქვია ჯონ ჯონსი კიდე რა ვიცი ხან ორსული ქალი გაიტანა ხან ცოლი გალახა ხან ისკნა ხან სტეროიდები ხან ის და მაინც ყველაფერი ეპატიება აი ამ რაღაც სტატუსის გამო რომ ჯონ motherfucking Jones და ასე შემდეგ და ასპინალთან იცის რომ ან ფულსას ფავორიტი არ იქნება ჯონ ჯონსი ყველასთან ფავორიტია ასპინალის გარდა იმიტომ რომ ასპინალი არის მასზე დიდი ასპინალის ბაზა ჯიუ-ჯიტსუ კრეპლერად აქვს დაწყებული არის უფრო სწრაფი უფრო ახალგაზრდა ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეგ იცის და იცის რომ ფავორიტი აი ჯონ ჯონსი ეგეთ ჭხუბი არა აქვს სადაც ფავორიტი კოეფიციენტით რომ ფავორიტი არისო ერთი ჭხუბი აი ხაი რაღაც ძალიან უფრო აფასია ვიდრე გუსტავსონი ან რეისი იყო თავის დროს ასპინალი არის ზუსტად ახალი თაობის წარმომადგენელი რომელიც აი უერთოფურია რა ხელიც მაგარი ჭიდაობაც მაგარი მithumetes ასპინალს აი ფიზიკურობა აქვს ძალიან ძლიერი არის ფიზიკურად ტეიპი არ არის ვიდეო არ არსებობს ჯონ ჯონს ხო წვიქტიპი სწავლობს და შეხედე როცა მოუღუპ ეს ტეიპი რატო არ არსებობს WhatsApp-ში ამთავრებს ყველა ჯგუფს. მაგპონჩია. ან მინუსებს კარგად მაგრამ ვარჯიშის ტეიპზე არ რაღაცა. ანუ ხო ძალიან ცოტა მასალა, რითაც შეიძლება დაждდე და ტომას ფინალი ისწავლო. როგორც მეტოქი. მაგაშია. რეალურად ერთადერთი მარცხი რაც აქვს, მარცხი არ იყო უბრალოდ ის. ფეხი მუხლის რამა მიიღო და კურტის ბლეიდთან ჩამოჭდა. ხო, ჯვარედინი. და რეალურად ხო FIFA-ზე დათანხმდება. არ ჯანგონია რომ მე მგონია რომ ლიმონი მაგაში მიცენ. ხო, როგარმა თქვა რომ შეიძლება, რა ვიცი, არ ვიცი. გასაბიჭო ხო, როგარმა თქვა რომ ჭორია რომ 30 ითხოვს და ჭორია რომ UFC გზადა გადაიხადოს, იმიტომ რომ ეგ იქნება ხაბიბი კონორის მერე ყველაზე დიდი ჯონ ჯონსი ასპინალი იქნება ამერიკელი, ბრიტანელი, აურას გაყიდიანიცი. და ხო, პოტენციურად შეიძლება ერთი ეპოქის დამთავრება მეორეს დაწყება ეგეთი ფინალიც იყოს, ან საბოლოო რაღაცა საბოლოო ჯონ ჯონსი ისეთი წერტილი რა ჯონ ჯონსი. კი, უბრალოდ ჯონ ჯონს დასაკარგი ბევრი აქვს, მაგრამ იმდეს ვერ მიიღებს ამ ზოლის მოგები და რამდენსაც გახდა 40-ის და რაღა ანუ ნახე 30 მილიონს მაგას არ მიცენ არ არსებობს ადამიანი ვინმე შეიძლება რომ იჭხუოს ჯონ ჯონსმა და მიცენ მას 30 მილიონი ეს არის ერთადერთი ტომას ფინალი თახის გამო მაგრამ გაგიდიან ხა რა ლეგასის ამბავში $87 აქვს 80
$87 იყოს. კონორ მაკგრეგორი ხაბიბი გაიგიდა 2.5 მილიონი. 2.5 მილიონი $87. ფასი უცვლელია, ინდივიდუალური ფასი არ არის. მაშინ 70 მაგრამ დაფიქსირებული 2.5 მილიონმა ადამიანმა გადაიხადა $87. სპონსორებიდან შემოსული თანხა პლუს ბილეთი გაფიდული ბიჭო. ხო, ხვდები რა ფულებზეა და მაგ თანხიდან რომ ჯონ ჯონს 30 მიცენ. მიცე. ანუ არ არის პრობლემა. აჰა, ასკინალი მან 3 მილიონი დიდი დრო არ დარჩა რომ გავარკვოთ. ხო, გავარკვოთ. დრო გასაკში არის. ილია თოფურიას მიულოცოთ ის გახდა ალექს პერეირასთან ერთად UFC-ს 2024 წლის საუკეთესო მებრძოლი პირველად ორი საუკეთესო მებრძოლი ყავს. გასაგებია რომ ალექს პერეირას ჩვენ გადასცემს ეთყობა. კი ბატონო, ჩვენ აქედან მაგრად მიპრესეთ და მაგრად მიპრესეთ და მაგრად მიპრესეთ და ნუ კაიო კაკის და ზურას ყბიდან რა მოვაო და მოკლედ მარტო ილიას არა რას ვერჩით იყოს ხო თავარია რომ მეორე არა ილია მარტო პირველად ისტორიაში ორივეს პირველი ადგილი მისცეს და ორივეს სახში მიუვა სხვათა შორის ძალიან არა პომპეზური როგორ რაღაც არის იცი რა შეხრია მაგას აი დებილობა საერთოდ მადონა სერვისი ხო ნუ რაღაც ესეთი პლასმასის გამჭირვალე UFC ფაიტერი აი არაფერი პომპეზური რა დინამოზე რო იყიდება ხოლმე Hall of Fame-ის დროს ასაძლევენ Hall of Fame-ის დროს ხაბიბმა რომ მიუტანა DC-ს ეგ არის Hall of Fame-ის დროს აძლევენ რაღაცა ესეთ საკიდი რო არის ხო რა იქ შენს ხო ეგ არის თელი ამბავი რომ შენს სურათს მე მომწონს შენს სურათს კიდევენ და მე მომწონს ყველაზე გატესტილი ანუ იმით რა უსადას კონდა ეგეთ პროგრამა რომ ყველაზე ხშირად აი 2024-ში მაგალითად ის იყო რა ერქვა კამარი იყო არა პიჯაკს ჩუქნიან რა რომ ყველაზე ხშირად გატესტილი მებრძოლი და ყველაზე ცოტა ჩაგდებული ტესტი არა რომ ზედიზე 50 ტესტი ჩააბარა ზუფტაზე და ხო იმას ძალიან მაგარი პიჯაკი აი პიჯაკი რო აჩუქონილიას მაგრამ გამისორდება რა პიჯაკი რა მაგარი პაულო კოსტა იყო ხო პაულო კოსტა იყო 36 ტესტი იმას ქნა მამეთ ხო შეხედავ ეჭ გაგიშტება ოსტავები მაგიტო ტესტი ყველაზე ბევრი ყავთ გატესტილი კონორ მაკგრეგორი და კაილა ჰარისონი კი ბატონო კონორ მაკგრეგორს არ ჩაუგდია არასოდეს ხო მაგრამ უბრალოდ მაკგრეგორი ეს წელიწადში რა და ეგ წელიწადში აძლევს რომერო არ ყავთ გატესტილი რომერო ჩემი აზრით რომერო მაგაზე იმას აქნა თქვა დანა უაიტს ჯო როგან სოლჯერი რო არის თუ რაღაც ანუ თვალზე ისტორია მოსმენილი გაქვთ ანუ ეკიმალდარეკა ხო რაღაც ესეთიო ბუნებაში არ ვინახავს არაფერი ხო ესო რა მაგარი ტიპი არისო და ხო ვიცი თუ კაცო რომერო მაგარი ბიჭი ყავსო და არა X-Men-ია ანუ მარველის გმირია ოთახში შევიდა ფეხი ქონდა მოტეხილი და ეხა სამი ფეხი აქვს რა სტრანების ფიზიკა ხო მათ იყო ესეთი მithქვა რომ ყუბაში იყო მაგ პერიოდში მეც მაგოსმენილი ხო რაღაც სოლჯერები გამოყავდათ და ეს ერთ-ერთი არის პროგრამიდან მაგრამ პაულო კოსტამ ფეხი გაუტარა მაგას და ის გადარჩა და არ გაითიშა მას მივხვდი რომ ამ ადამიანთან ბრძოლას აზრი არ აქვს სუფთა ფეხს რო გაგარტყავს პაულო კოსტა თან აი კეფაში აი მე ისრის ნაწილში გორმევას ნაერი ტიპია ვაფშე კანი მიდის და თავი რჩება რა აი ესე კანი აქეთ მიდის და თავის ქალა რჩება და ეს შეიძლება და ახოჭებს ანუ ეს ის აქ ძამძელი შრამიცი ავარიაში მოყვა თორცი არა ის მე თუ გაინტერესებთ რა ვსაუბროთ ჩაწერეთ რომერო ვორმაპ გახურებ რო ხურდება და კი ბატონო კი არანორმალი და მე სასაცილო ვიზუალურად რაღაცნაირი ფიზიკა აქ რა დახატული ხასიათიც აი ის ვიდეო თუ და ფეთქებადობა ვაიმე პრო დინამიტია აი მე რო ძაღლივით რო ყებს აუ კი მაგარი ისინია მაგის TikTok-ის ისინი რა ედიტები ხო ის ჩახლეში ხის people pay spasiba ადესანი
ხო მაგას ყველაზე აი ეს ყველაზე ანუ მე გონა რომ ვიღაცა просто ორი ჯოისტიკი დადო და ეჭირებოდა ხო რა ორი სონის რო იყიდა თამაში რო არ იცი ეს მე რომ people paper we ხო მე ჩუბერო ბრალიც არ წადი და ეჭხუბე და ბოლო მაგრამ ყველა შეშინდა ხო იდეაში მაგასთან ჩუბი რა როგორ დანა ამბობს კაროჩეო ყველა ერიდებოდა წარმოიდგინე რომ უცბად გალიაში ის კინის რაღაც ჩადის და ტიტველი რომეროდან მომენტოდირე მაგარიც ტიტველი რომერო მაგარი სუდი რამე გელოდება ბაზარი არა შუა საუკუნეების ფილმში რა საკისრეთი რო რკინები ჩემ ყავდა რაღაცა ჯოქს ურჯობა მონსტრს და მე აუშვით ლომები იზი მაშინ რაღაც სხვა რაღაცებს ხედავ და ეხა ბილატორშია ხო ბილატორში იყო და ფულები აკეთა და წამოვიდა რა ვიცი 60 წლის არის და კიდე ჩხუბობს და რა ვიცი ორ ერთი ესეთი კითხვა მაქვს რა პრაიდის პრაიმი რო აიღო გასაგებ სტეროიდები ამბები რაღაცა გასაგებია მაგრამ აი როგორ ფიქრობ ის ეპოქა იმ ტიპებს ანუ აი პრაიმ ემილიანენკო სიტყვაზე და პრაიმ ჯონ ჯონსი რო დაატაკო ერთმანეთს რა ერთ-ერთი საუკეთესო ჩხუბია რაც პლანეტაზე კი მაგრამ როგორ ფიქრობ რა შედეგი დამთავრდება ჩემი აზრით მაგ პრაიდის სასწავლი ძირითადად იყო უფრო ფიზიკურობაზე და აი მაგ თაფნეზე გათვლილებზე არა ხო ხორეაზრი არა აქ მხარეს უკვე ჯონ ჯონს აი აქ უფრო რაღაც უფრო მათემატიკური გახდა და მეცნიერული აი რომელი მოიგებდა დღეს მათემატიკა რადგან სტრაიკინგში აი ხარ რა უყურებთ რა აი პრაგმატული რო უგებს აი დღეს რა ხარ შევხედა პორიეს გეგმამ რამდენად ჩამოშალა მაგრეგორ როცა ყველა ასპექტში ჯობდა მე მგონია რომ ზოგადად ყველა სპორტშიც და MMA-შიც არის რომ პრაგმატიზმი და ცოტა მეცნიერული გახდებით ხო უფრო მეტ შედეგს გამაქვს მაგრამ აი თუ სადმე შეცდომა ვინმეს მოვიდოდა აი ცოტა ისეთ ბრძოლაში თუ შევიდოდნენ აი არც ერთმა რო არის ის რა აი ცოტა რო აყვებოდნენ რა ერთმანეთს აი მან პრაიორიტეტი მეტი ინფორმაცია არ არის ყველა ვარიანტში კრივზე იგივეს არ ვიტყოდი რა მაგრამ მაშინ მართლა მაშინ ან ყოფილი მოჭიდავე ან ყოფილი კიკბოქსერი ვინმე გადარჩენილა რასაც გადაურჩა ემილიანენკო გდებას გულისხმობ ანუ ეგრო просто აი სიტყვაზე ჯონსიან ვიღაცა მოექნა ვინმე ვაფშე გადარჩენილა ადამიანი მე ჩავარდა აი ტიპი გადარჩა და ემილიანენკო ვისაც არ გაქვთ რა ნახე ხალხო ეს არის ალბათ რავი MMA-ის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დერსკი ჰაილაითი რა ქვია იმ ტიპს შავკანიანი ტიპია თეთრი შეგებით ძალიან ხო მოჭიდავე შავკანიანი ტიპია უაპასნესი იყო კალიასავით ხტუნაობს და ფიოდორ ემილიანენკოს უკეთებს გდებას ხალხი ან კისრით ახეთქებს და ჰაერშივე ხვდები რომ კვლელობა მოხდა ანუ გონია რომ მორჩა ადამიანი მოკვდა ამ დროს ემილიანენკო ძალიან წყნარი სახით როგორც ყოველთვის დგება და აღძელებს და აღჩობს და ის მე რენდელმანი ის მე იტაცებს ხელში უკოცნის მუცელს იმიტომ რომ ნუ აღიარებს იმას აი პარტერმა გადაარჩინა არის მაგდაც თანხდებიან რა კრივში არის მაგალითად ჩვეულებრივად რომ მოძრავ ტიპებს უნდათ რომ მყარი პარტერი ჰქონდეთ ვიღაცები არ იყო აი კანელო არ დილებს ხოლმე რომ ცოტა რთულად იმოძრაოს ბიოლმა მაგალითად და მანდაც არის რა ეს ხოიცი მანდ უკვე აი ეს რაღაც ტოპებში უკვე ეგეთი დეტალები თავისას და მანდაც ისეთი WWE-ის პარტერზე იყო რა ეგრო ეხა მაგალითად UFC-ის კანალზე გადაწყდებოდა ეგრევე იზავდა რა ის იმენა WWE-ის რინგზე იყვნენ მაშინ და იმას თავისი ვიბრაცია აქვს და შესაბამისად ეს ვიბრაცია სადღაც და არა განა მეც გადავრჩებოდი კოპიანო მეც გადავრჩებოდი კანოასი არა სასაულ რაღაცას გადაურჩა მაგრამ ნუ უბრალოდ საოცარი ჰაილაითი აი ერთი რომერო თუ გადაურჩებოდა მაგრამ ხო იმას ხო აი ალბათ ხო პოსტემტერ კისერი არა სხვა მგონია რომ ვერავინ თან ციბე საყურებიც ახლა просто ჰაილაითები და ლაივში არ მოყურებ ლაივში რომ ნახა ზუდი კადრია გავთიშავდი ეგრევე ანუ ჰაერში პირველად ნახე მეგონა რომ მოკვდა ანუ მართლა მოკვდა რა თან ყველაზე ცუდად ეცემა როგორც კი შეიძლება აი რო ფიქრობ რომ მოიცა ბიჭო აი როგორ აი ყველაზე ცუდად ეცემა ხო ჩაყოლებს აი რაღაც არა აი ზუსტად კისრით ახეთქებს ანუ თან წონები არიან 100 მე მგონი პლუს ინერცია პლუს ნახტომსაც აკეთებს ანუ ქვემოთაც ეკაჩება აბა ხო აგდო და აი
კარო, ტეკენში რო იყო. ხო იცი, აი კინგი რო ახეთქებდა რა, ზუსტად აი ეგრე სუფთა. WWE-ში იყო ეს. ტიპი აი ესე. ბატისტა მუვი ერქვა, ბატისტა აგდებდა ხოლმე ესე. აი წევდა რეი მისტერიო და ვიღაცა პატარა ბიჭებს და იყო ზურგით ახეთქებდა რო არდგენოდა და აი ქორეოგრაფიული. ის ხო დადგმულია, ასე თუ ისე ძალიან სატანია და მაგის პრინციპს ვერ მეხვდი ვერას. ვერ ხვდები. მე ერთადერთი შეკითხვა მაქვს და ვერავინ ვერ შეგიტა რატო? რატო დავიწყებდი, მაგრამ არა ძალიან ეხა ის რო ფეიქს არ ვეძახი, სტილებს უ ისეთ რაღაცებს შვები ერთად, ეგ ფეიქი არ არის. უბრალოდ ეს არ გავს. რო გამოდიხართ. ხო. იცით ვინ წააგო და მოიგო უკვე. ის ხო გაქნანახი რესლერი ფილმი. ხო. ის რა თამაში? გენიალური ოსკარებში წაიღო რა. მან ხო, გეუნებია მაგას რომ იდეა შეთანხმება არის რა, სტორილაინები ვით არის და რომელიც სტორილაინიც აწყობთ რაღაცა. მე ნახულობ ალტერნატიულ რაღაცებს, აი ხა ძალიან მაგარი ფილმი გაიჩითა, ნაღდი ისტორია 4 რესლერ ძმაზე რო არის, ნახეთ? აუ, მაგრესი ფილმი. ყველა რო ქონდა, ყველა ოჯახის წევრი რო ხდება, ხო? აი, არა. ბიერში რო თამაშობს, კი, ის და შეიმლესშიც რო თამაშობს, ის ბიჭი ერთი. კოდი ქერა რაღაცნაირი ძალიან ხო, ერთ-ერთი ძმა, ბოდიში მე თავარ პერსონაჟს წავედ. ანუ ისტორია არის მასე რომ მართლა არსებობდა ოჯახი, რაღაც შთამომავლობით რესლერები იყვნენ და ნუ წევლა ქონდა, ყველა ოჯახის წევრი იღუპება რა. ერთის გარდა, ერთი ძმა რჩება. იქ როგორც აჩვენებენ, იქ ბიჭო გონიო რა, ანუ მართლა ურტყავთ, ცოტა იგეჩითება რა. ალბათ რაღაცეები არის იქ პრინციპი, რომ ეხა ურტყავთ. ან ნახევარს გირტყავ, ან ნახევარს არ გირტყავ, ან რაღაც ყავახეული ტიპებიც მინახავს რა. ეგ არის ფეიქი, რომ ეთქობა იცია რა, ეხა ვინ იგებს და ვინ აგებს და ეგ იცი რა. მაგრამ მე ვიხდი მაყურებლის პრიზმიდან, როცა იცი რომ ანუ სპექტაკლი, ანუ როგორც თეატრში მიდიხარ, ეგ ხონტია რაღაცა. მან ყავს ქარაქტერები შექმნილი, რომელსაც აქვს ყველას თავის ბექსტორი და როგორც აი თქვა აი სერიალს ან ზოგადად არის თეატრში მიდიხარ, რა დაგიქმნის თეატრში მიდიხარ. ათლეტურა ეხა ათლეტურ თეატრში. ჯეფ ჰარდი იყო ერთი ესეთი ბავშვებისას მიყვარდა. აი ეს ძალიან მაღალი იქიდან ეს იქნება მინიმუმ 1.20 მეტრი. ქვევით რაღაც ესეთი დრეკადი მაგიდა დგას და ეს ჯეფ ჰარდი აქიდან ხტება ამ დრეკადი მაგიდის ქვეშ კი არის ერთი მეტრი, მაგრამ აი ეს ჰაერში ტრიალდება და ვიღაცას ახტება. ხო ნუ ამ ყველაფერს რო ლაივში უყურებ, მე მით უმეტეს აი სხვაჩეს ლოგან პოლს უთხრეს რომ ყველაზე გამორჩე რაც კი გააკე, ანუ რაც მაგ სპორტის ისტორიაში ყოფილა ერთ-ერთი ყველაზე რთული ტრიუკი გააკეთა, აი ეს რაღაც ნახტომი რო გააკეთა, ვინ ეუნება მე მგონი დუეინ ჯონსონი თუ ბატისტად რომელიღაცა ეუნება მაგას რომ კაროჩეო. დუეინ ჯონსონზე ფილმიც გამოვიდა, რომელიც აი მაგ ზუსტად რესლინგის ანდერთეიკერი არის ესეთ პერსონაჟი რესლინგში, რომელიც აი უყურებ აი ფილმის მესაფლავე ტიპი, რომელიც აი ესე თვალებს ატრიალებს და გონია რომ მკვდარია, დამარხავენ ბევრჯერ ყოფილა ის რომ ბრძოლისას მარხავენ, პირდაპირ აგებით მარხავს მისი ძმა კეინი ვიღაც და ეს აქედან გამოხტება და რაღაცა ილეს უკეთებს და საყურებ თეატრალურია რა. მაგალითად კაი სპექტაკლია და იმიტომაც თამაშის წესები მაყურებელმა იცის და ახლობებით რაზე მიდის და კაიფობს. აქ რო ჩამოვიდნენ იცი 80-იანებში? მამაჩემი მეყვება. სპორტის სასახლეში 80-იანებში ხედაო როჩეო პოლიციის აკადემიაში ვიყავი მაშინ და მთელი კათედრა თუ ისწავლედითო, ანუ სპორტის სასახლეში გამოკრულია ჩვენ მოჭიდავეების ქვეყანა თუ რაღაც და საქართველოს არ იცის ეგ რა ხილია რა. და გადაიჭედაო სპორტის სასახლე. მე მგონი 93 თუ ეგ წლები არის რა 90-იანებამდე. არჩი მინსკი მოჭიდავია ვიც კი რა ვის ადმე პროსტა ერთი გდება გაკეთებული ყველა იქ არის რა და გამოვიდა ეს ჯიგრები ამ ტრიკოებით რაღაცები და დაიწყეს ეს კვერცხობები რა და ეს აი იცი როგორ პოტი იყო მანამდე იყო რომ დუხი დავედა და უცებ გაჩუნდაო დარბაზიო და საიდაღაც შენი და შენი თქვენი და სკამები პოლიციის კორდონებით გაიყო სკამების მოგლეჯები და შეურაცხყოფის მოჩი წარმოვიდეს რომ ვის აკადრეთო ამერიკიდან თუ რაღაცა ვიღაცები ჩამოიყვანეს უცხოელებს ხო ალბათ ხო შეიძლება რაღაცას ავერბოკებს ტრაქში გაუკეთეს ბოდიში სკამების სპორტის სასახლის ეგრე გადააფრინეს უკარო ვის აკადრეთო პროსტა ქართველებმა რომ იმენა ხარებადა გოგიას და ჩამოვიყვანეს მაგისტრის საიდეა ხო რა ეგრე გაეთყობა ეგრე დაარეკლამოს რომ ამერიკული ჭიდაობა და ხალხი მივიდა ამერიკული ჭიდაობა და უცებ დაინახეს ეს ეს და ჭიდა სეგვა თამაში ნახეს მოკლედ რაც შეეხება 19-ს კიდე დაწუნებული ვარ რომ რაღაცნაირად
განცდა მაქვს, რომ ძალიან მაგარი დილა იქნება და მეც ეგრე მგონია. გაძლება მოგწეს ღმერთმა. ძალიან გაამდიდრებს ეს დილა UFC-ს ბიბლიოთეკას და განსაკუთრებით კავკასიურ რა ქვია მაგას განსაკუთრებით კავკასიაში ჩაეწერება, კავკასიაში ჩაეწერება ასეთაც და ისედაც 4 ბრძოლი main event-ის კავკასიიდან არის, მაგრამ ამი იმედია საქართველოს ოქროს ფურცელი ისტორიის კიდე ერთი დეჟანატება იმედი. ნამდვილად, ძალიან დიდი იმედი მაქვს ამ ყველაფერს. კიდევ ძალიან დიდი მადლობა. პირიქით. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს. მინდა გთხოვოთ, რომ არ დაგავიწყდეთ ჩვენი გადაცემის გამოწერა, იმიტომ რომ ზუსტად ესეთ საწყის ეტაპზე ჩვენთვის ორმაგად მნიშვნელოვანია თქვენი მხარდაჭერა. გამოიწერეთ, დააკომენტარეთ, გააზიარეთ, ამით ნამდვილად დაეხმარებით ჩვენ პროექტს. მადლობა მინდა გადავუხადო ასევე ჩვენ სპონსორ Ford Dealer Auto Imports, რომელიც ჩვენ გვერდზე დგას და გვეხმარება ამ კონტენტის შექმნაში. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ დაგვითმეთ, რომ ძალიან საინტერესო იყო მართლა სიამოვნები მაგრად თან. აი ამ წარმატებების მერე, რომელიც იმედია წინ გვაქვს, რა თქმა უნდა, ჩვენ კიდე გაგვიხარდება შენთან. სიამოვნებით კიდევ ერთხელ ვიზახი. რამდენსაც დამიძახებთ, ხო იცი, პამიანის ჩორტა იონ პაიავიცავ ეგამბავე. რუსულისთვის მე მაპატიეთ. მადლობა. კიდევ ერთხელ ვიზახი. იმედია, ბევრი ახალი რაღაც გავიგე. კარგია, შენზე მცოდნეებთან როზი ხარ კონკრეტულ ასპექტში და მისწორდება ეგეთი რაღაცები სპორტი, რომელიც მართლა მიყვარს, ანუ გულით მიყვარს და ისეთი ბედნიერი ვარ, რომ რამდენიც ვილაპარაკეთ, რომ იქ ქართველები ფიგურირებენ და ამხელა სიამაყით ფიგურირებენ, გისურვებთ, რომ 19 გაგვითენდეს ძალიან მაგარი, ანუ აი საოცარი, აცრემლებული, ბედნიერების ცრემლები იყოს, წარმატებები ყველაფერი რაც შეფიქრებული გაქვთ მიგეხციოთ, თქვენიც მადლობა რომ მიყურეთ. რა ვიცი, ჩემი პოდკასტს გადახედეთ ხანდახან, მეც არ დაგაკლებთ სითბოსა და ალერსა. აბა თქვენიც. კარგად წადებოდეთ, მადლობა კიდევ ერთხელ. ნახვამდის. აი ხა